პოეტი ვაჟა ეგრისელი. დედამიწის ჭურჭელში ვხედავ ვეღარ ვედები და ცაცგეცოტავება, მიტომ სფეროების და პლანეტების უღრანში მარტო დაეხედები და დროში გზარეულს დაგეძებს უკვდავება. სხვა რა იმერც ზალუც სამყაროს ხსოვნით, რომ ნაღმავს ცოდნას კოსმიური კარნახით მდინარე სააყოლო საღმა ორაგული და კალმახი. ცისკონს შემორჩენილი წარსულის უღრანიდან მოხვალ ხელის ფათურით, მაგრამ ვეღარ გამოგაქვს მხრები გოლიათ. ინგლისში ჯორჯ ბაირონს საოდება და წარსულის ბორგავს ქარი, წუხარებით ჩანს მოსილი მთვარე, მერი ჩავორ სივით ენსლეის ლურჯ სერზე მდგარი. წვიმების ველი თითებით ღრუბლების სარკმელს აღებენ, გრიგალმაც ფრთები გაშალა და აყვავა ტალღები ნარეკლად და ნარშავად. დაუჯდომელი და თავეთიანი, უკვდავების შარაგზაზე სიცოცხლე და სიყვარული, ზოგ სიკვდილთან დავით მოაქვს, ზოგი აწარმოებს ომებს, მაგალითად დაუჯდომელს და დავითის დავითიანს. შებუმბული ხანუ ღონო ხანუ ომგული, დღენია და გმღერის ტირის, ვით პოტიკოს გამობმული სული ჩვენი ვით სირი. სული უფლის მონაბერი უქნობს სინათლეთ და მადლად, ცას და მიწას მოფინეს დიდმა თომას აქვინელმა, მარკოზმა და პორფირემ.
ჩვენი სესია. ეს სესია არის, ვინც არ იყო, იმას უნდა რომ გავაგებინოთ, რომ ყოველ ის პარასკევს თავადებო, ის ეს თავერისტაო ჩვენთან ყოველ პარასკევს. აი, მაგასაც ის ბოლო პარასკევს ტარდება საქართველოს მწერალთა მეცნიერთა და საზოგადო მოღვაწეთა აკადემია კალდია, მაგრამ ახლა შეიცვალა. ახლა სრული იქნება ამ დაბარად იუსტიციის სამინისტროდან მიიღებ ძალებს და იქ წერია საქართველოს მწერალთა მეცნიერთა და საზოგადო მოღვაწეთა საერთაშორისო აკადემია კალდია ტირის საქართველოს. ეს ყველაფერი შეგეძლებათ სადაც გაგზანდებით. ეს დიპლომი მოწვევას აღადგენთ თქვენი ნომრით და იქ გააჭრებს ამოვარდება თქვენი საერთაშორისო აკადემიის ევროპის აკადემიკოსი ფლარით და ზოგი წევრი ვართ, ზოგი აკადემიკოსი ვარ, ზოგი ნამდვილი წევრი და ყველაფერი საბოლოო იქნება თქვენ აკადემიის ნამდვილი წევრი და აკადემიკოსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს ჩვენთან ტარდება სესია და არ გინდა დაარღვა და დროჩო სტომა ნოემბერია, ნოემბრის 29 გახლავთ და ეს არის პარასკევი. იცით, მაგრამ არის შეგახსენეთ, რომ ყოველთვის პარასკევს, თვის ბოლო პარასკევს ჩვენთან ჩვენ სხვა ოფისის გვაქვს ხალბატონის ცუნა და ეს კაცი არის ჩვენი მეგობარი კაცი, ახალი კაცი, რატველი კაცი, აგარი კაცი. და ხოს ეს არის ჩვენ არუშორს ვარო. არ შორდება იგი სამშობლოს. აქ არის რესტორანის არის, ვისაც მოეწონება და ფული ბევრი გაქვს ბატონჩემო. მორჩები ჩაბძანდები, ძალიან სარდალი გაქვს. ჩვენს დაპატიჟებ და აი ესე მარტო არა. აბა ჩვენს მიგვიწვით და ოთახი ვარსარი ჩამარში. ეხლა რამდენი კაცია ბატონო ვიცე? აქ რამდენი ესება დღეს კაცი? აა დღეს ამჟამად ეხლა არის 42 კაცი. 42 კაცი შემოგვიმატები. არა, გინდა 30 იყოს. თქვენი ციტრონ გაზეთში ეწერა ერთ-ერთი. რა ხდება? აი საერთოდ ციგნი აიღებს მარი. კი აქ. მერა დავაშავე მარი, რა მოგა? აი ეხლა რამდენიმას და ამარაც ხო, ასე რომ ფიქრი. და თამაშზე და თამაშ. არა, იუმორი რაოდენობას. რაოდენობას. ერთი კაცი არის თქვენი ჩვენი პოდრომის თავმჯდომარე და წერდა, რომ 3000 აკადემიკოსი მყავს. 3000 აკადემიკოსი. მე განმაცხადე. ბატონო ანზორი, პროლავაზე გაბრაზე და ბატონო. 3000 აკადემიკოსი ჩინეს არ ეყოლა. ინდოეს არ ეყოლა 3000 აკადემიკოსი. ეხლა თქვენი განსხვავდებით მაგაზია. ბატონო, სამი განსხვავდებით მაგაზია. კი, სადაც განსხვავდები. ეხლა თქვენი იტყვით, რომ აი საქართველოს აკადემიას, თავარ აკადემიას. მესტერ აკადემიის ამდენი ყოლება და 65 67 2-ია, გადაცვლილი არ არის ჯერ შევსებული. და ეს წინდაც ისნობს ამცნობებს და როგორ შეიძლება რომ 3000 აკადემიკოსი იყოს ერთ აკადემიაში და თანაც ახლა აქ პროფესორები, დოქტორები, ქორეოგრაფები, არტისტები, სახელმწიფო მოღვაწეები და 3000 აკადემიკოსი დაგიჯდნენ გვერდით. არის ლამაზი? არ არის ამას. არა რეალურია. ბატონო? არა რეალურია. არა, რეალური შეიძლება 5000 გაახორო, მაგრამ არა ესთეტიკურია 3000 აკადემიკოსი სამეთერი. არა რეალურია. ჰა? რეალური არა. არა, რეალური არა. აა, ლიტანს რა, რეალურია. ბატონო? არა რეალური იქნება მაშინ. ამდენი ყარშელო ახლა ყველა მიიღო და ის ხუდით იყო 3000 და ერთი ამორიც ერისტაგერ ვარ იყოს 100-ზე. ერთი ის ერისტაგერ არის. ერთი ანზორ შარაშენიზე არის, ერთი ბატანო დაჩეშილაზე მურაჭოლო და ეს ხალხი ერთი მაინც უნდა ერიო. ხო. ერთი მაინც უნდა ერიო ანზორ შარაშენიზე.
ის არ პირდაპირ აკადემიკოსობაც შეიძლება, მაგრამ ვინ უნდა იყოს ეს პირდაპირ აკადემიკოსად ყველაზე? ალბათ მომწიცი. ეს უნდა იყოს დოქტორი, პროფესორი, უნდა თუ მწერალია, მწერალი. იდენტურია. მე მოსკოვსალო, იგივე ის ვიყავი, მე მეცნიერი, მაგრამ მაინც. დოქტორი, პროფესორი. არის ეს უკვე ღირსეული პიროვნება. თქვენ ხულძის პროფესორი ხართ და ხულძის დოცენტი და აკადემიკოსი. თქვენ ზარა მე ეს იქნება სიყვაზე. ამიტომ ჩვენ ეს ჯერ დიპლომს გადავწ წესი ასეთია. ჯერ ის მივიღეთ აკადემიაში, გასულ, ბატონო, ჩვენში. გასულ, ჩვენს თუ კიდევ იქით მივიღეთ ჩვენ. კი, კი. ბატონი, ანზორ აბრალოვა მივიღეთ, ბატონო. ღირსეული ადამიანი. ირაკლი კაბისონია რა? დიახ. მალტაშია დღეს. ხო, მაგრამ არის ადამიანი. და კიდე მივიღეთ ერთი გენერალი. იმნაძე, ჯარის სარდალი. იმნაძე სახელი არ იცი. ვლადიმირ. კადენეც, კადენეც. კადენეცია იმნაძე გასვა. ვლადიმირ, ვლადიმირ, ბატონო. ეს გენერალი. მასნიაშვილი კი იყო, მაგრამ მაგი არ მიგიღია. კადენეცი არის, კადენეცი. ვლადიმირ იმნაძე, ბატონო. ვლადიმირ იმნაძე, ის ნანა წერაკაძე. ჩვენ იმაზე რა ვამბობთ, ვინ ჩვენ მივიღეთ კადენეცი არა ადია ჩვენი ძია. ჩვენ მივიღეთ სარდალი, ჯარის სარდალი, მო ალბათ. ის ბოლოს? კი, კი. ღირსეული კაცი გენერალი ლეიტენანტი, დოქტორი, პროფესორი. და გადავსენ დიპლომ, ბატონო. დეპარტამენტის, სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარე. 77000 ერიცხება ჩემისთან და ვეტერანი. კარგი. ეხლა ვიცით რა, ვის შეგულობთ ჩვენ? ჩვენ გებულობთ ღირსეულ. შეიძლება 500 პროფესორია, 1000 პროფესორია ზოგ უნივერსიტეტში. ყველა აკადემიკოსი თუ გახდა, ზერიხდება ხოლმე. აი საზოგადო მოღვაწე ბატონო ვაშა? გიწერია თქვენ წესდებაში, ეს აკადემია გახლავთ. მე სამი კომპონენტია იქა: საქართველოს მწერალთან, მეცნიერთა და საზოგადო მოღვაწე. ეხლა იაკობ გებაშვილი არის ყო კავშირის წევრი. ა ერიძეს მომიდა ვაჟა ერიძე. შიდობის მაძიებელი? რა. მოგვიანება რა კაი იდეები თქოვენი ბატონო. გაფისებ დედას. აი, გააჩნია იდეას ხოლმე. არ დაფხოს ახლა ესე. ანუ შეიძლება სარგაზმოა. აა პარასკუტი და მე. დაგვაინტრიგა. ხო არავს. ანუ საიგაცია. შიდომოა ბერიზი ახლა. რუსუდან ბერიზია პროფესორი ბატონო ვაჟა. ვაჟა გეუნი ადეკიტერსაბა ადე. ვაჟა ბერიზი ხო ხარშე? შიდომოა ბერიზი რუსუდან ბერიზი პროფესორი. აი ყალბატონიც არის. ამერიკას და საუცხადო. დარდა. ეხლა ბევრი რომ არ გავაგზელოთ. ზოგიერთ მაისტას მე ცისო ყალბატონი თქვენ ისეთ ვარ რა ხალდეა. ათასი ბოდიში ცი, მაგრამ მაინც. აქ ზოგიერთებს გონია, რომ ქალდე არის ქალი და დედი შეაბრმული ერთმანეთს და ხოცანი ერთმანეთს. ქალდეა. მეურმა თქვა, ბატონო, ესო ქალი და დედი რა საჭირო არის ზოდა. მაშინ მარტო დედი იყო, ან მარტო ქალი იყო. ქალდაველები, ქალდაველები გახდათ ერთოს მე ორივე მამის მეცისთან ნანა და მეორე. შვამ დინარეცი. შვამ დინარეცი, ევფრატი და ტიგროს ნაპირებზე იყო. როდის ისის რამდენიმე ათასწლეული წინათ ტომი ცხოვრობდა. ისინი იყვნენ ქალდეველები. ქალდეველები, ქართული ტომი. ჩვენი შორეული წინაპრები. ჩვენთან არსებობს მრავალი აკადემია, ქალბატონო ციცო. ისიც თქვენ იყალთოც ვარძიაც, გელათიც, ფაზისიც, კოლხეთი ათასი მარი. ასეთი აკადემია როგორიც არის ხალდეა საქართველოს კონფლოს. ეს იქ სადა გამიჭირდა რომ ეს პრეისტორიული, ზუსტად პრეისტორია უნდა განვა, ესე განვა, გავაცოცხლოთ ჩვენ რომ ამაზე ჩვენ უნდა წარმოგდგენა ვინ იყვნენ ხალდეველები და რანი იყვნენ. გრიგოლ რობაკიძე გახდა ასეთი წერალი. ნობელის წერალი გერმანიაში. ყოველწოვდა და მე დაიწყო ნაბეტანი
ველი სპერანგი აქვს მაგას კაი რომა ისი და რას მენესამ მე გახლავ პროვინციიდან სოფლიდან ვარ მე ხორგასე სოფელი ხო სადა ისე მისი აი ამას არ მოხდა ესე არქიტექტორი მე მოვლე წუწულ ძმოვლე ქალაქში რაღაცა ინგრევა და მოდივარ სულ ინგრევა ქალაქში მაგრამ საგეთელი უკასე დავიდების საგეთელი დაბინე გამსახურდია მიხეილ ჯავახიშვილი და ძალიან ეროვნული კაცი გახდა. იმ პერიოდში მე რომ სკოლაში სწავლობდი, აგზალული იყო მაგი. ერთხანს აგზალული იყო და მე მისი და დადიოდა და ჩემი ძმაო რამეფრადო ხელმოწერას აკეთებდა, მაგრამ იმ პერიოდში ძალიან ძნელი იყო ამ ხელმოწერის და მეტი მე ვინ ვიყავი და იმდი მაგრამ ბევრი მაგრამ მაინც რა მოხლი ძალიან ეროვნული ძალიან. ეხლა რა ხდება? ბატონი გრიგოლი წერდა ხალდეველები არა ხალდებიო ხალდებიო ქართებიო ქორთუებიო კირთებიო არცერთი არ იყოს ნაცემთის ნასტონი კირთები ქორთუი რა ას. ეხლა რა ხდება? ხალდე გახლავთ სოფელი სვანეთში, ვინა სვანეთში და არ ვიცი მე წარმოადგენელი, მაინც სოდა ისე. ვერ რაჭველი ბზანდებით არა? მე რა. ვინ არის კახეიდან სვანეთიდან არცერთი არა სვანეთი. საღლიანი არ მოსულა ძე. ერთი სვანი უნდა შეგვანო და შეიძლება. არა, მოვა სვანი შეგვიძლია. საღლიანი არ საღლიანი. არის საღლიანი. ა? ხალდეცარი და ხალდანები არის. ჩემ ჯაფარიძეს და. ნაცარები და ამაზეყები და ახლა არიან დაბარლაზეფები. ეს ხალდები, ქორთუები, კირთები, კარტები ყველაფერი ყოფილა ხალდები, ქართველები და ხალდე. ეხლა სვანეთში მე საბადე მოხალაგე ვარ და ბევრჯერ ვიზნის და იქ ამბობენ სად მიდიხარ და ხალდეში, ხალდე. ეს ყოფილა ვარსკვლავ რისხველთა ქვეყანა. აი იყვნენ მისნები და იქ ქალდეა, ქალდე ეხიდან იწყება თუ ქალდეველები, ქალდე, ქალდე, ქარდანი, ქალდანი, ათასი ისარი აქედან წარმოშობილი. გვარი ასეთი ძალიან ცნობილი გვარია ქალდანები. ხო და დავინტერესდი ამ ქალდეა, რა იყო ქალდეა. იმ პერიოდში მე ვამბობ 96-ში გავდი მე აკადემია ფაზისის. ფაზისი იყო მარტო ფაზისი, არაფერი არ ყავდა ბატონ ვაფანგია, მარტო ფაზისია. ფოთი. ფაზისი ფოთის არის და ფაზისი. ფოთის აკადემია. ფოთის აკადემია. ეროვნული 15 კვადრატიანი ის კონდა ოთახი და იყო დაარსის ეს ფაზისი და მე ფოთელი ხობი და ფოთი ძალიან ახლო არის. როგორ დაეთია 15 კვადრატული მეტრში 3000? არა კაცო. იქ არ არის. და რო გადმოვიდა. ეტო ახო. ამ ფაზის აკადემიის პრეზიდენტები იყვნენ გიორგი ჯიბლაძე, ილია ტაბაღუა, ბატონო ჩუმო. ძალიან ცნობილი პიროვნებები, ცოდნე მერცხლავას დიდი სახელმწიფო მოღვაწე გახდა. ცოდნე მერცხლავა გაგიგონია თქვენ? აკადემიკოსი. ჰა? აკადემიკოსი. აკადემიკოსი ხო. ჯიბლაძე კარგად ვიცი. ჯიბლაძე გო ბატონი გიორგი ჯიბლაძე მაგა მინისტრის. კი. ხო და ესენი იყვნენ პრეზიდენტები ამ ახალ დაარსებული. ეს დაახლოებით დაარსდა მესამე მეოთხე საუკუნეში. ჩვენცა დაღლისი. ისერს ევგენი უსიას ერთ მამაცემ დაამთავრაო ფაზისის სანაპიროზე, სადღაც ახლობალო ყოფხეთან დაამთავრაო ეს აკადემიაო. ეს ფაზისის აკადემია. რა თქმა უნდა, ახლა ფაზისი თუ რა არის, ყოფხეთი, ისერს ყოფხეთი ძალიან მაინც მაინც ფაზისია. საინტერესო იყო რომ ამ ფაზისში ვინ სწავლობდნენ? აი როგორი ხალხი სწავლობდა? არო პაგელი ფენისტით.
არობაგელი. ბატონ აზო. არობაგელი. მოიხსენება. პეტრე იბელი, წაგიკითხავს ხო? აი ის იყო რექტორი ამბობენ და ახლა რამდენად იყო და ბაკურიანიძე ბატონოჩემო ლექსი სული. მურადი ერქვა მე ის და მე ის. საინტერესოა ფაზისი, ეს ფაზისი არის დინარე. ფაზისი არის დინარე და ფაზისი იყო ღმერთი. წყლის ღმერთი გახდა. ეს ფაზისი. მოდა იარსება მესამე, მეოთხე საუკუნიდან მე-7 საუკუნემდე და მე რაუკდა თუ რა ვიცი. რიონი ხო. არა, რიონის რიონი სხვა, რიონ ისო სხვა, მაგრამ არა, ადრე ბალტიში იყო და რიონი ფაქტობრივად კონდეში. არა, მესკის ბარა, რიონი იმაზე არა, სხვა რაღაცა. მოდა ეს დამაინტერესა და გავიგე რომ ეს ფაზის აკადემია არის უძველესი. ეხლა გელათი ძველია, იყალთო ძველია, მაგრამ სად მე-12 საუკუნე და სად მესამე საუკუნე და კიდე ასე. 10 წლის წინათ, 10-11 წლის წინათ ჩემ მეგობრებთან ერთად 7-8 კაცი იყო და პროფესორები და დავაარსე დავაფუძნეთ აკადემია ქალდეა. ასეც ძნელი იყო რომ ეს ქალდეა ვინ იყო, რა იყო და გაზეთის დავაარსე, ჟურნალის გამოდი და ყველაფერი და ამჟამად ქალდეა არის მარტო ჩვენმა პატრიარქმა 10 წლის წინათ ვიღაცით მივიდა 10 წლის წინათ მივიდა ვიღაც ჭკვიანი კაცი, ახლა მე არავის არ დამწყავ. არსა და რა ნახსენები ეპისტოლეში ქალდეა 10 წლის წინათ 12-ზე ნახსენა მეუფემ პატრიარქმა ქალდეა და ქალდეველები. ზეგი რაღაცაში ასა. იმის მერე ხსენება მიდის და ამჟამად ჩვენ გვგზანდები თაგერ. დანაჩემო. წევრები და ასე თუ ისე ჩვენ გავძლიერდებით. გვექნება ჩვენი ოფისი, სკონდა ჩვენ სამჯერ ეგერ კონდა ოფისი თავის კორზე მოედანზე ინციტუტიდან და დიდხანს ნაფარეულზე ხონდა. რაი კომისიონობაში დიდებული ხონდა თელი ნაფარეულის ქუჩაზე. თელი სტარტული, მაგრამ გიგუგლავამ იმ პერიოდში ერთოს მოუსმინეთ გიგუგლავამ მიტრა ბაზონოვაჟაო ეს სარემონტავრის თელი სახული ჰქონდა მესამე მეოთხე ჩვენ ჰქონდა და მესამეზე ჰქონდა 300 კაციანი დარბაზი ორი ჭამა გახსოვს სას ყველაფერი იყო და დავა რემონტეთ მაგრამ იქ ოთახები იყო 6 მეტრიანი წერი და ვებერტელი და რემონტრაჟები აქ ორში თქვი და ამ დროს სარკოზი იყო ასეთი პრეზიდენტის საფრანგეთის ჩამოდისო და ესო დავცალოთო. მოდა აგე რემონტის და გააჯები და გადი და გავედი და ერთი თვის ვერ მივედი მე რა ვნახე რა ჩაღებ რა და დაგინდა უკას მანიცოთ. გასვია ჩემი. ჩემი არა ვიყიდეო ვიტყვი რა გასვია ჯერ არის. მორც და გაგაბა. აა დევა და ამდაგვარა. ეხლა ბარბაროსა ბარბაროსა. იყო შეფერ დიპლომები გადავშეთ ის ღირსია და ვინც ვიზია გასეული და მე მივიღო და გასა მე დავისვა თვა რაღაცა ბატონო სა შალვა ერთი ორჯერ ერთ დააგუკუნ ეხლა უნდა გადავშეთ დიპლომები და აბა შეიძლება დავა ის აბა ჯამია
ასით ვიღებთ ორი პიროვნება, გერი პროფესორები, ცნობილი პიროვნები, ბატონი ანდრია ბროლავა. სა დაუკარგავთ ასე. მეორე მისი მეგობარი ბატონი ირაკლი გაბისონია რა? დიახ, დაკრელების გვარი გავიცდება რა. აბრალავა და გაბისონი. ბატონი მე მინდა თქვენ ისნებართით მაშინ ველოდი ჩვენ 3-4 საათი. ბატონებო, სა, ომარი. როცა ეხლა მივიდესა. ჩვენ ბატონო. აზო 3 საათი გელოდებოდი. ათი 3 საათი დადრე მოვალდა დავაკომპენსირო და არა, იმას აღვრაოდ რომ არ თქვა რომ ჩვენ ესე იგი იცი ვერ ამიტომ ხურო. თქვენი ნებართით კაფლავ სახელოვანი დრონება ისტორიკოსი პოლიტოლოგი დეპუტატი დოქტორი პროფესორი და ანზორ ეროვნული ძრავის ერთ-ერთი ანზორ აბლავა ღირსია იყოს აკადემიკოსი მომავალი დეპუტატი მომავალი დეპუტატი იყო დეპუტატი მიდი იქება მომავალი ხო მოგზანდე ბატონო ანზორ და ეს ორიოდეს ერთხელ შეიძლება აგერა კათედრა და იქნის და იქ ხალხიობებს ამას ეს გაჩუღა ამწია ბატონმა მომებით აბა არაერთხელ ჩვენ ეგ საკითხი გადანილი ქონდა უბერძი პარტიის უკან და ყველა ჩვენ წევრმა აკადემიის ყველა წევრმა თითოეულმა გამოთქვა დადებითად ანუ რა ვიცნობთ ბატონ ანზორ აბრალავას თუ თქვენ მიზან შეცვლილად მიიღებ მე ამას წავიკითხავ მიდიყო რა იყო თუ არა და აგერა ვერჩი მიდგას თვითონ ჩემზე უკეთესად თავის ახალ გიმნაზიას მაგისტრი მოკლედ თვითონ მოსმენილია კარგი თოვა ამიტომ სარეზოლუციო ნაწილს წაგიკითხავთ მაშინ მურადი მურადი ასარი არა რა შეიძლება რა თავარი ანზორ აბრალავას ყავს მეუღლე და შვილები ბატონო პრეზიდენტო პატივცემულო კოლეგებო შემოვიდა წინადადებით დაგთხოვ დაუჭიროთ მხარი ბატონ ანზორ აბრალავას როგორც ღირსეულს და სამშობლოს ტრადიციების მატარებელ ადამიანს რათა მიღებული და არჩეული იქნეს ის აკადემიკოსად და მასზე გაცემული იქნეს კალდია საქართველოს აკადემიკოსის დიპლომი ოქროს დიპლომი აი ეს ხო აბა გილოცავთ ბატონო ბატონო დანარჩენი ჩვენ ჩემზე უკეთესად შემოვაკრიბებს ბრძანეთ აგერ თუ რამე აგერ აი არა თვითონ რა თუნდა მას ხაზე დივიზაქველი არა მადლობა ბატონო ვარა ხა თუ შეიძლება ორ სიტყვას ვიტყვი ბატონო ამბობს ჩვენ ერთად მოგვაძლეოთ ერთად შევოთ ათეული წელი მოდი და თქვი გასო თუ რამე ისედაფე თუდი არ თქვა და არ გაგიწესო პირველ რიგში ფერბას უნდა გობრო მოგესალმებით ყველას და მინდა გავაცხადო რომ ბატონი ანზორ აბრალავას შემოსვლა ჩვენ და გაწევრიანება და მიღება ჩვენს აკადემიაში ჩვენი აკადემიისათვის ძალიან დიდი შენამრადია ეს ჭეშმარიტი მამულიშვილია ასეთი ახალგაზრდაკაცი ჩვენ ჯერ კიდევ კომუნისტების დროს ერთად მოღვაწეული თბილისის საავიაციო ქარხანაში ძალიან კომპეტენტური და მე კი იცი თქვენ სახალხო საზოგადოდ როგორი იყო ის პარლამენტში კომიტეტს ხელმძღვანელობდა და დღესაც კიდევ თავის აი ამ გამოცდილებას უხვად მონაწილებ თავის სტუდენტებს ახალგაზრდობას და მივესალმები ბატონ ანზორს გულოცავ და თქვენს გილოცავ ყველას აი ესეთი ღირსეული წევრის პროფესია ეს არის მექანიზა აკადემიკები საავიაციო ყველაზე დიდი სპეციალობა რაც საერთოდ აი თვითმფრინავები რომ დადიოდნენ შიში ზარცხოს სენდე ამერიკულ ფანტომებსა აი მას აშენებდა ბატონი ანზორი აი ესა აში ბატონო ვაჟა მე თუ მომცემ თუ გაგზელება შეიძლება არა ეხლა არა ერთად გავაგზელებ და მე პატარა ცოტა გაგახალო და გაგახალო აი ბატონო ზარც ხოლო ამის გარშემო ბატონი ბატონი ანზორი გზანდება ჩვენი ყოველთვის
სიამაყე მისი ერუდიციით, მისი კომპეტენტობით, მისი მამული შვილობით, მისი პატიოსნებით და რადარჩარვით. უდაოდ ის თავისი მოღვაწეობით ჩვენს აკადემიას გააძლიერებს. დიდი მადლობა ბატონო ნაპოლეონ საკი. აპოლონ, აპოლონ. მოგზაურებით გეთქვით. მე ვარ ორი სპეციალობა, ერთად კიბერნეტიკოსი ვარ. კაცო, ერთოს მოგმოს, ძალიან თო მოუსმენ და ადამიანს. საკანდიდატო დისერტაცია, სადოქტორო დისერტაცია, ჩემი საკანდიდატო დისერტაცია ეხებოდა ეკონომიკის ინოვაციური განვითარების პრობლემებს, სადოქტორო დისერტაცია ეხებოდა ეროვნული ეკონომიკისა და გლობალიზაციის ურთიერთობის საკითხებს. კაცმეთანდე ზეგნი არის გამოსული, აქედან 4 არის მონოგრაფია. 11 ნაშრომია, 14 ნაშრომია და ყველა ეხება სახელმწიფო რეგულირების ეკონომიკური და პოლიტიკური სივრცის თავისებურების საკითხის, ინოვაციური განვითარების და ესეთ პრობლემებს. კუთხულობ ლექციებს თეორიული ეკონომიკაში და მარქსის თეორიაში. ვარ ნიუ-იორკის მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი. ძალიან მოკლედ ჩემს შეცდომა და დანარჩენი ეს უკავ შეგდება იმას რაც არის მე ჩემი მოქალაქეური ვერც ველუბნი იმას რაც არის ეს რაღაც ავადებასავით არის ჩემთვის არნილაჩნია სულება რაც ჩნდება ხდება ჩვენს გარშემო და მიუღებელია ჩემთვის როცა ამბობენ რომ ყველა თავის საქმე უნდა აკეთოს სპეციალურად ყველა თავის საქმე როაკეთოს არის საქმე რომელიც ყველა სჭირდება და თითოეულს ეხება ხო ასეთი განსაზღვრება ჩემთვის მიუღებელია იყო ცალკე და ეს რაც დავშენდა სახელმწიფოს ბედს, სახელმწიფოს ტემპერატურას. ერთი დღეს რაც ხდება ჩემი თავსაკეთობა შეიძლება გამოიწოს არეფლოდეს, მაგრამ უნდათ ის რომ ასეთ სალონურ დონეზე ასეთ ძმაზე არიან ადამიანები, რომლებიც მაინც პარტნიორს არ ყრიან, ეს არ არის იმედოთ. ორგანიზაცია საერთოდ ის როცა ადამიანებს პარტნიორს დაყრა არ უნდა და ეძებენ ერთნაირი აზრობების, ერთნაირი გამოთქმულების. აზრის გააზრების შესაძლებლობას მე დიდ მოგებას მოგახსენებ და ვთვლი რომ ეს არ არის ცუდი საქმე. საქმეები მაინც შეხედულების ერთნაირი განწყობის თავს იყრიან და ეს შეგერდება. დაიყო გასა მოუსმინე ერთად მოშეგე. მოუსმინე ცოტა მაღალი. მაღალი მარა და გეთქვა და გულისხმობა იმაზე რომ ჩვენ ასეთი შეკრებებით მარტო არ უნდა დამთავრდეს ეს სიმწერა შეიძლება ჩვენი ქვეყანა ისეთ წესია შეიძლება ასე აღმოჩნდეს საერთოდ მისი ბოლო გაჩენა ისეთი სიმწერა და სანამართლო სამხაზეთის პრობლემა სანამართლო მორალური დეგრადაციის პრობლემა ჩვენი ქვეყანა შესული არის არამარტო სოციალური ეკონომიკური და პოლიტიკური კრიზისში ჩვენი ქვეყანა შესულია მორალური კრიზისში ყველა ტელევიზია, ყველა პრესა ძირითადად ყურადღებას უთმობს პროსტიტუციის, ნარკომანიის და კრიმინალის პრობლემას, თითქოს ეს არის მთავარი და მაგისტრალური ხაზი ქვეყნის განვითარების და იგნორირებულია პატრიოტობა, განათლება და მორალი, ეს არის როგორც განაჩენი და სასჯელი ქართველი კაცისათვის. ამიტომ ერთი ჩემი მეცნიერული მოღვაწეობა არ შეიძლება იყოს ცალკე განკვირული თუ აი პრობლემებს არ მივაღებთ ჩვენ და ამის გარშემო არის და ჩვენი გონება კონცენტრირება. დიდი მადლობა. მადლობა. ერთი შეკითხვა ბატონო ვაჟა. მითხაობა დეპუტატებს შორის თუ როგორ იყო ერთი ორი სიტყვით მაინც ერთით მაინც ეს არის ძალიან საინტერესო. რა ხდება ხო ხედავთ? მე ახლა ცოტა უხერხულად არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ მე გავიზარდე ისეთ ადამიანებთან აი ამ პრობლემების გარშემო როგორიც იყო ვახტანგ ბოჭორიშვილი, როგორიც იყო საუბრობთ ადგილად ძენიერ გრან მაჟორიანი ამ ზამჟაველი და სხვა ჩვენ ახალგაზრდა ვიცი ბატონმა ძალიან მიერედი და ვთხოვეთ ამ ადამიანს რომ საქმე როდესაც ხალხის არჩევნების გზით რაღაცა შეცვლილიყო ძალიან ბევრი ადამიანი ციხეებში იყო პოლიტიკური პატრონები გამოსულიყო მე გახდით ასე თქვა იმ პირველი იდეის ავტორი ასეთქა ნაციონალური ეროვნული დამფუძნებელი დოქტრინა ეს ჩვენ შევხვდით ამერიკელებს და ჩვენ იყავით ასე თქვა
ტერორისტების გრაფაში აღნიშნული, ვინც ვთქვათ, ეროვნულ მთავრობას უჭერდა მხარს, აქ გაუკვირდა, როდესაც ჩვენ წამოვაყენეთ ნაციონალური თანხმობის დოქტრინას. ნაცვლად აგრესიისა, ნაცვლად შურისძიებისა, ვერავინ ამის წინამდე ვერ წავიდა და მაშინ შეიქმნა დროებითი საპარლამენტო კომისია. ვასილ მაღლაპერიძე იყო თავმჯდომარე, რომელიც აგრეთვე შერბილებული იყო ეს წინააღმდეგობა, სიკეთიდან ხალხი გამოსული იყო. მაგრამ ჩვენს აზრს ჰქონდა გადამწყვეტი მნიშვნელობა. ასეულობით ადამიანი გამოვიდა ციხიდან, მაგრამ მაშინ ეს იმდენად კარგად გაკეთდა და იმდენად საფართლიანად, ამას ჩართული იყო ბატონის სერვი, იყო სიების საკითხი, დაზუსტებები არ იყო ეცემა და საერთოდ არ დასმულა საკითხი. ფული აიღო ვინმე თუ არა, როგორც დღეს დაიწყო ეს გამოშვებასთან დაგაცა საკითხი არ დასმულა და მე ის პასუხად გეუბნები და მაშინ ეს იყო პასუხი, ასე ხარ თანამშრომლობაზე აგებული. რომელიც ამსგებდა, რომ არა 2003 წლის აი ეს ავანტურა საქართველო მიდიოდა ეროვნული თანხმობის მთავრობის შექმნის გზით. თორემ დოქტრინალ რეზერვში ეროვნული თანხმობა იყო დათვალისწინებული. ჩვენი ამბიციებიდან გამომდინარე, ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე ეროვნული თანხმობის კოალიციური მთავრობა, როგორც გარდუვალი აუცილებლობა. სხვანაირად ეს პრობლემა არ მოგვარდებოდა და ეს ყოფილიყო სამთავრობო კოალიციის ჩარჩოში შესული ეს მოლაპარაკების საკითხი და ბევრი რამ. ალბათ შეიცვლებოდა კიდე, უცვლელი არაფერი არ არის და კორექტივი შევიდოდა მაშინ, მაგრამ ეს ჩაანაცვლა სრული იგნორირების და აგრესიის პოლიტიკა. ის რაც არის, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე შევეცადე ჩემს ნაწერებს, ჩვენ ძალიან მოკლედ გამომეხატა ეს და მოგავწერა ზუსტად. პროსტიტუცია, ნარკომანია და კრიმინალი არის დღეს საქართველოს ძირითადი იდეოლოგიური ხაზი. სამაგიეროდ მე რატო ამბობ, აქ შეიძლება არის განათლება, პატრიოტობა და მორალი არის განაჩენი და საშჯელი ყველა ნორმალური ქართველისათვის და თანაკადემიურად ზოგადად იცის ეს ძირითადი პრობლემა და ის გარშემო უნდა იყოს ჩვენი გონება კონცენტრირებული. დიდი მადლობა. ქენ ახლა შეგიძლიათ ფოტოში ვიყოთ. მორამ ბნავა გახლავთ სახელმწიფო მოღვაწე. სულ დითანდობას იყო აიკონის დივანი დეპუტატი რა და მივიღეთ ჩვენ ადრე შარშა მივიღეთ და მე ხან კანადაში იყო, ხან ინდრეთში, ხან წალენჯიხაში და გაფრისხე მაგი აკადემიიდან. იმ პერიოდში გამოვხდა პატრონი. აგერ სერგის აჯეია, აგერ ბატონი აბონ გადელია, აგერ ბატონი შუმადროზის ჩაფარიზე. ო და არავ ეს კაცი სოდვა აღადგინეთო. აღადგინოთო. და ხარ დღეს კანადაშია, ალწალიჯიხაშია, ზეგი ტელავშია. ხომდა მოვიდეს ერთხელ მაინც გონდა. არა ხომდო, ალექსი აგერ რა თოდუა გაურია და ისევ გასულ დასულ სტომაზე მასთან თქვა ხალხმა და აღვადგინეთ. გუშინ დაურეგეს ქატონი ერგუძა ადეიშვილი გახლავს სარედაქციო საქმესთან და ყველგან დარეკა, ალბათ თქვენ დაგირეკათ და ვერ მოდისო. მე დიპლომი წამოვიღე. აგერა მე მგონია ეს რატო მიგაცეკებ. არ ის რაოდენობა სამგზის ეს არის გრიგოლო რობაკიძე და სამსახურის სამგზის იყივლა მაბალმო სამგზის გარისკული მაინც აგერ დიპლომი გაკეთებულია და მე არავის დარბაზზე ჩემი შვილი მიყავს იურისის სამართლისოდნე თუ არ მოვლენ აქ და თუ არ დაესწრებიან აკადემია ბოლოს და ბოლოს კოლექტივში ადრე მე არ ვიყავი მან კოლექტივში არ ღებულობდი ესე და აკადემიაში ღებულობდა და ეს არ ერთხელ გასულა მართალი ვარ თუ ყუანი ვარ ერთხელ მაინც ნათასის ფეთქს არავის დარბადა აგერ არის ჩემი მეგობარი გასი ჩემი გამარტებელი და მერეკავს ჯგუში აიყო გასული მას ბატონო აი მაგ პრობლემას გადაშა ჩემზე უკეთიც თქვე. მე რა დასე? იყოს აღრიციანობა ნამდვილი. რომ მოვლენ და იყოს სტანდარტულად. თუ არა თუ აჩიარა და აა და აკადემიის ეს იყოს. მე ხო არ გეხ
მიიღებოდ, ბარონ. ერთი წლის მერე მაინც ვერ ვარ ინტერვიუებლები. ქრისტიანები ვარ. ჩემი შვილები რო იყოს, 12 რაიმი წები ხვას იურისტებს და ერთ მაგას არც არ მივიღებ. გავრისხავ შვილები თემს. ჯერ ჩემი სტალინმა ის არ გაუცვალა რაღაც იმაზე, გენერალს არ გაუცვალა და ახლა ჩემი ბიჭი რა ესეთი იურისტები და ამიტომ ძალიან ხო. ცოლებს დუშე აშნი. ხალებს ხო. ხოლებს დუშე აშნი. ისე ვაში ნოქტბერ შეკასინე პერსონალ დაანებს შეიძლება სიმდენებს და ამიტომ თქვენის ნებართვით აღარა ყველა ალექსანდრე დოდვადე ქიზე 12 ტრენერი ყაბარან აი ამას ანი თქვენის ხათ გალიკო ანი თქვენის ხათრი თქვენის ხათრით მე ამ დიპლომს აგებ ოქროს დიპლომ 80-ის კაცია გაძლევ თქვენ ვაძლევ ვიცე პრეზიდენტს ამ ხალხ სტალინის არეკოს თავარიშს ჟუკო გაძლევთ თქვენ და გადაცენთ ამას უშუალოდ თქვენ გადაცენთ გადაცენ მე ვარ რეკომენდატორი მაგის ბატონო ვარ ბატონო პრეზიდენტო თავი მეორენია გერას მოგმართე თვითონ გურამგრავას უნდა იყოს ყველა ვარიანტი წინას ხდომას ესწრებოდა ეხლა არ ვიზახი რომ ყველას უნდა ესწრებოდეს მაგრამ გადაცენ ვერ მოხდა რა შეხება მეორე ნადია ჯუშია გამდა ხუთ გზის ბებია დაიბადა თომა თოდვა და იმიდან ვერ მომიდა არა რა დაც გუშინ ზარე გუში აიყო გასული მასე მე მაგას ჩავშულოს გურამი ჩიყო გატური რაიონში დაფრინავდი კი არ დადიოდი დაფრინავდი გამიგე ერთი წუთით ერთი წუთით მომისმინეთ ერთი წუთით მე აქ თბილისში მუშაობდი აგერა მეური აეხლა ვახტანგ გვარამია მოვა რამდენიმე წუთში გენერალური პროკურორის მოადგილე და როგორ ხავდა მე ეს რაიკომის დივნები და მათ შორის ცეკას პირველი მდივანიც. უაღრესა დიდი ადამიანი იყო. თუ რაიმე შემოწმება იყო პირველი წერილი საკავშირო ცენტრალური კომიტეტის პოლიტბიურო და მე მეწერებოდა ბატონოჩემო. და ასე ედგა ლეკიშვილი იყო, თუ ვიცი. ეხლა მე ამას იმიტომ ვამბობ, რომ ბოდიშს მოგიხდით. ცოტა აღელვებული რო ვარ. ერთი წუთი ერთი არ გებადონო აბა მე ჩავედი რაიონში ჯერ მილიციის უფროსის მოადგილედ გაქვენე საქედან გაყარეს რატო მინისტრი დავიჭირეთ ის დავიჭირეთ ჩაშკა დავიჭირეთ ჩაშკას თანა პატრონი მეტი მეორე არ ყავდა ისეთ ხო მეწამლე რო იყო და გითხრა შემძღვანელობა დოკუმენტს არ გაგიბურჭეთ წარგზეთ სადაც იდან მინისტრის მოადგილე იყო სერიოზული მითხრა. აი აგერა მოადგილის ადგილი, მარკის რაიონზეა ლაპარაკი, მილიციის უფროსობის ადგილი რო განთავისუფლდება პენსიაზე გადისო და საძებნი არ გაგხადოა. დამაბარა იმ ადამიანმა რომ რამე არ შეიძლება უკანონო. ჩავედი და დავხვდა ფრინავი. ანუ ფრინავი ვიდი ბოდიშ უხტიარე. აი ვიცი საკეთარი ფრინავი. დამფრინავი ფრინავი. ამისებურად არ მაინდო მარა იკუმის პირველმა დივანმა. მე ვარ პოლიციის უფროსი, მე ვარ წესრიგის დამცველი. მე მითხარი წესრიგის დაცვა მზადავა. ხო, დღეს როსტოვში ვარ, მეორე დღეს მოსკოვში ვარ, გამიგე და ჩამომწავს ეს ძებნილი, გამიგე? საერთოდ და გამოცხადებული ვარ ერთი წელიწადი იმაში, რაფე რაიკუმის პირველ დივნის იმაში, კაბინეტში. თანამშრომელზეა დამოკიდებული და ეხლა მე ძალიან ჩემი ძმის მეგობარია, ჩემი მეგობარია თვითონ ბატონი ისა გურამი, მაგრამ არ შეიძლება ასეთი რაღაცა, რასაც მაგი აკეთებს. ჯერები ასეთი არ ცუნდა, ჩვენი ძერობა აკავრიდა და ძალით იმერებ. არა, როგორ არა, კაცო აკეთე, საკაცი გამოაგზავნე. მე ბოდიშს მოვიდა. ამას მაპატი, ერთი მაპატი, ამა შენ მოგვანო სამ ადამიანს, ჩვენ ბატონო ჩემო, აგერ და ჩვენ ამას როგორ წესი და რიგია და წესება ისე გადავწყვეტ. და ზანდი. მიუტანკი არა გავგზავნით ახლა კიდე. ბატონებო. გასულ გურამ გურავას რომელსაც თბილისის ერთ-ერთ კლინიკაში ცნობილში არასაჭირო გაუკეთდა თვალის ოპერაცია. თითქმის იბრავებდი აქ ერთი თვალი. არა, უკაცრავად ორი წამი მხოლოდ რა, მინდა მოგახსენო. ლენინგრადში ესე კაც მომწია ლენინგრადში წახმელი კუთხეს. რო
რომ ესე იგი სასრაო ერთი კი არა, ყველა ჯვარი შეძლოთ ორი ინსულინი დაუნიშნეს. კაცი არის უმძიმეს მდგომარეობაში. და რა არის იცით ესე იგი? აი ფომის მდგომარეობის ის მაგარია და ვინ რა იყო, რა არ არის საჭირო, მე ყველას გოდის მოგიხდი და რა არიცი? ყველა ჩვენი აი ქრისტიანო ამბობს ახლა მარხვა და შემინდეთ რა. ყველა იმას ესროლოსო ვიც უცოდველიო მისი ახოს იმ თავს უთხრა ესე იგი. არა, მე ვარ კომიტეტი, მაგონა და მივარ, იქ ადგილზე სტატია ასეთია. მე თქვენ სიტყვას მოსემთ. მიიღება, განცხადება ამ დაგვარია. აქ საბუთები ყველაფერი გვაქვს და დიდ რო არისო საბუთი. იმენა ცნობილი სახეები აქვს ზოგიერთად. რომ სულ აი რომ მიდიხარ საწესანზე ხარ და გაგაჩერებს ინსპექტორი და ო თქვენ ზანდები ასეთია ქალბატონის ისტორიის და აუკრატთან დოქტორი პროფესორი აი ფარკები წერდებით უდიდესი მეგობარი აი ხარ გარდა სახლეისა მარჯანიშვილის თეატრი ადრე ოპერაში ქართველი ჩემთან არაფერი მე მაგასთან აი ერთი ზული სამის ნაბეტანი მას როას გალაქტიონს ნაბეტანი გადახოლილი ამ წერლებზე პოეტებზე და ამიტომ მე შევთავაზე ეხლა სახლიან სამუზეუმო მოგზანდით და თქვენ როგორც დოქტორს პროფესორს პიროვნებას საბუთების მეტი რა აქვს ხუთკაცე ყობა და ამიტომ მე თქვენს ნებას ვთხოვლობ მივიღოთ თუ არა აკადემიკოსად პირდაპირ აი მე აი არის ეხლა ორი წელი დაგზადეთ ბატონი ვარტანგას აჯდაზეს მეგობარია მან აბა ორი წელი ჩემო ბატონო პრეზიდენტო ქალბატონო ბატონო მე ბედნიერი ვარ ხალბატონ ციცოს ვიცო წელა საბჭოთა კავშირის კანგი ფერი როესაც ტელევიზია დაარსებული იყო სულ ახალის გაში მოყო ის სხვა ჩემო პაგორი ხო ერთადერთი ტელევიზია ეგრეთქა კავშირი ეხლაც არის ნიდა გზაზე მე არ ბანა ახლა გაცესალები დედი ტელესთან მოა და ამიტომ ხალბატონ ციცო საქართველოს ტელევიზიაში იმდენი რაღა გააკეთა მუსიკალური გადაცემა, მაგან აღსაზრდა ხელი თაობები, მუსიკალური გადაცემა. ხელი სარედაქციო კომიტეტი, ყველა თავმდებარე, კაკო ზიზიგურიდან, კარლო გარდაფხაზე, უზარ ფორფხაზე, ხელის გულზე ატარებდა გამოძიებას. არაკია უაბრები ჯილდო. ძალიან ხელფული. ახალი სახელმწიფოში საერთოდ გადაერთა როგორც პროდიუსერი, უაბრები სცენარი, დაწერა ყველა იუბილეს. და არ არსებობს საქართველოსიო კალენდარი ცისვას კონკრეტულად. ეხლა განსაკუთრებით ერეკლე ცისოს ძალიან კარგი ერეკლე 10 წელიწად მარჯანიშვილის თეატრში გაუკეთა დიდი. ცოტა იღლება ძალიან ჯიუტი ყვა ჩვენ მაგრამ სასიამოვნო და დივი სიხარულზეზე გადაყოლილი ორჯერ იუბილე გაუკეთა გამოცითო ჯილდოსა ჩემო ცოტა კი და ფირ აკადემიის აი არ აი არ არის არ არის აი ერთი მინდა ცნობა გითხრათ ჩემო ბატონებო ახლა ბატონო ვაშა მე გუძიებს ქართულ ხალხს ამსაც მესდიეს პროფესორ ბატონ აზო ხაბეიშვილს რომელი ერთი წამეს ბატონ აზო მე ვიცი თქვენ ზიადრენსო რომელიც არის სოფლიო და ევროპის ვიცი ჩემპიონი უამრავი სამწეკავშის როეკეტებს ამ მოხრობებს და ეს ერთი 20 კილოა საქართველოს ტექნიკურმა უნივერსიტეტმა, საქართველოს მეცნიერებათა ტექნიკურ აკადემიასთან გადაწყვეტილებით ერთ-ერთ პირველს მიენიჭა საქართველოს დამსახურებული პროფესორის საპატიო წოდება და მე და გაბონაკი გადასა რექტორმა და უმაღლესი განათლების მინისტრის ბედნიერებაში და ჯანმრთელობაში არ გაკლია ჯილდოები იმიტომ ეხლა ორი სიტყვა უნდა ვთქვა ბატონ აზო ხაბეიშვილს. ეს გახლავთ რავალზე ჩემპიონის ისევე კავშირის ევროპის და მთელი ქვეყნის დელეგაცია. არის მწერალი, პოეტი, პუბლიცისტი, მონადირე, კორუფციამელი. თამადა და ასე შეგეძლო. ეგერ არჩილია ეს მოხდები ეგერდა ეს გასულა. მე მაჩო გამოდი. გუნებას უყავს და მე მინდა ფრენს დაბარტი მომლოცო ერთხმად. მოგეთქვენ. მოგეთქვენ. ოქროს
ახასიათებს თქვენი ხალდეველების და ეს ისინი თქვენთვის პირველი საპატიო ხალდეველი წოდება. ერთი არ კათოლიკოსი და მეორე ისეთა თქვენი უფროსი არ ამ მიეციები და არა. ზორის ეს უფროსია თქვენზე და ალბატონის ცისოს შემდეგ ზანდება ჟენია ტიელაძე. ესე? ამარი. ნერა კატოგიზერია ჟენია მასთან. ევგენი ხო? ეგ იმაში უწერე პასპორტში. მას ახებს არხმარ. უნდა ასე ეს აგროგიზერია რომანეზე არ დაიკითხა რა მოიქნება და დაფრედა ჟენია ხარ. ვინა ჟენია მარი. ვის რო ამარი ხარ და აფრდი იმა. არ დაიკითხება დიპლომი შეიძლება აბაჟერია მეც ეს დიპლომია თუ გიმასე ფადუმაზისა ზა ფადუმაზე ყარა ეს დიპლომი ყარა ეს ნერა რატო წერია ეს ჟენი ასპორტი ამბა ახოსო ასახელო წადა და ხოთ გამბარი ეს ამარი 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 ეს შეცვალე და მომიტანი საბუთი. ჟენია თუ ევგენია? მომიტანე ის. აგე საბუთები პოდკასტზე ის დირექტორი ეს მარგილი. ამათი გაცემული და ამათი ერთოს მე. ადოლაც შემო. პროექტი მიგებულია ინდესტაცინეც. ეხლა სოთა ლირულა გადავა. ამ ხალხმა მას დაგერიგა. გააკეთეს ჩემი სამუზო დასავლეთ საქართველოს. მაგარი. ის ეგული რა. აკეთეთ ეხლა მას. ბალა. აკეთეთ ძორი, გულიცო შეფერდეს. გადაიჭით ერთმანეთს, რომ დახავთ ერთმანეთს გადაიჭით. შენ რა გასწავლე? აურა, გადაიჭით ამ ნახეთებს. ენა რა. ხოჭა. ეს გადავდე გასო ჩაი ბიჭო ეს ნობელი მწერალი პოეტი ბატონი მოდაწოლობა და აგერ წერილი შემოვიდა რომ ოპერაციას იმეთენ და გამანთავისუფლა გამანთავისუფლა რა აი როგორი წესია ბატონო გოჯის ვთქვი თქვენ წინაშე გისურვებთ აბა აი ამის გამბარი ბრეტა ნახე ნახე სადი ა სადი ეს მიდა ნახე ეს და ნახაში ნახე აი ეს ხალხი აი ეს ერთოს ბატონებს ეს არქიტექტორები იერ 37 წლის გახლავთ ერთი მეორე 35 წლის გახლავთ ახალ ეს გინდა ბიეტა რა გინდა ა ბიეტა ერთი ოთახი გამომიყავიო მომ ყველა ის პეთ მევიფიქრე ეს 20 ოთახი და ყველა ახლებით აგერ ჩვენი ფილარმონია როა იმ დაბარი ავლადარში სუსტენი არა სამხედრო არა რა ყველა ო აი ხო ბატონებო დაგზანდით ო გაიხადა ეს ოჯახს და თუ დაგვეგინა დაგე ფიქორა ნიჩი ჩაიწლება ეს მინუსა 36 37 მაგრამ ჩვენ კანონში მეწერია 25 წლის მერე შეიძლება აკადემიაში არჩევა. პრეზიდენტი ინიშნება, ები ირჩევა 25 წელს. კი. მივიღოთ ბატონობა ჟან. ერთუს ვა ვასალი ჩვენ. აი ეს ბიჭები გარდა ჩემისა, ჩემი
სახმზომისა აშენებინა თბილისი და აშენებულია ჩვენ ქვეყანაში რამდენიმე ზედა და უცხოეთში მიღებული ორივე ახალგაზრდა მიღებულია როგორც ყველაზე დიდი არქიტექტორი არის იაპონიაში ისეთვე და იქ მსურვლები არიან მომავალში ასეთი პერსპექტიული ხალხი არის და თქვენ ამის გარდა თბილისში შენდება 26 სართულიანი ერთი 24 მეორე ბატონი აბალონის სამზონლობი და ეს ბიჭები უანგაროდ ემსახურებიან ამ დიდ საქმეს. მე მინდა თქვენის ნებართვით მოგმართოთ და გითხრათ. აგრესიო თუ არა ესენი აკადემიკოსება და რა წევრი თხმათ. ერთხმათ. ჯოხაძე. თქვენ თავი შეიგავე? ასე რო გაქვს ეს ასე უნდა ასვიოს ეს ჩვენ. დიდი მადლობა, კაი მადლობა, თარცა. მადლობა ხელმძღვანელო. დავატებათ, იურისტი გახო, სამართლისმცოდნე გახო. არის მეცნიერი, დოქტორი, პროფესორი. და ძმა გარდაიცვალა, გარდაიცვალა გუშინ როგორც ამბობთ. კოჩი, კოჩი. ეხლა მოდის საშია. მივიღოთ და მე შემოგვიდეს მე საგი ხარვით ვიტრაფის. არა, მოგწანდეს, მინდა მივიღოთ, მოგწანდეს დაბრუნდება. ა? მოგწანდება, მოგწანდეს და მივიღოთ მაშინ. მოგწანდება, მოდის ოფშაში არის გასაგებია. მივიღოთ, მივიღოთ. ამ მეორე დიმაშკრა თუ მოვიდეთ, მოდის და არა, მე ვიტყვი. არა, ერთი. ერთი. ერთი ნიშნება. ბატონო ალეკო, ეს ის კაცია, ბატონო ვახტან გვარანი. რომელიც? აი, სამი გრელო რო. იქოცებო მოვიდეს მე. მოძმის მიერ. და ორი სამი სახლი და სოფელი და რაიონი რო გადარჩა. უდიდესი ფვატლი ამ ეროვნული მოღვაწის გაცეული და ბატონო ვაჟა. ბატონო. საქართველოში მე არ მეუბნება კაცი, ვინც ბატონ ვახტანგის ვაწლი არის წოდეს და რატო არის? არა, ახლა სიმართლე უნდა იყოს, სიმართლე მე იურისტი ვარ და ვიცი და ეხლა ჩვენ ალეკო თხოვობდან გაგზავნას იმის ბევრი რამ აქ გაკეთებული ბატონო ჩემო და მე მართლა ვიტყვი იმას რომ შემიძლია იმიტომ რომ მე თვითონ ნახვილი ვიყავი ამისი საქართველო 90 93 93 94 95 რა იყო თქვენ ჩემზე უკეთესად იცი აქედან გამომდინარე ეს ადამიანი ქუჩაში იყო წესრიგს ამყარებდა და შეიძლება რუკაზეც არ ყოფილიყო საქართველოს არა ვახტან გვარამია. ვაშინ იყო გენერალური პროკურორის პირველი მოადგილე იყო. რას ამბობ? ზუგდიდში მე რო ჩავედი და გონიზებას რო ვატარებდი და ჯაბა რო ჩამოიყვანა იმან ოთარფაცაცია. იმ დღეს ჩემანქანას დაუდე სასაფეთქებელი. გამიგედა როგორ მოიქცე ბატონო ვახტან გმეთქე. ჩაკეთე ადგილზე დოკუმენტები საბუღალტრო დოკუმენტები და რო არ ეთქვა მაგას შეიძლება მე დღეს ცოცხალის არ ვიქნებოდი. ეს არის უაღრესად გონება გაჭრილი ადამიანი და მე შემოგთავაზებდა ხოლმე ერთიანად. გაუჭირო ხარი ასეთ ადამიანს. აგერარი შევარბაძის შვილები არიან ესა და ვახტანგი. ზანსუდიში ერთ მოლია გასაგებია. აღაზრდული ახლა ერთ ამკაც არა არაფერი. ისეთი რომ უარი ეთქვას აი ამ ადამიანში. ბატონო, არ იცი არ არის მაგ. ეს კაცი, ეს კაცი. მომისმინეთ კაცი. კაცი გაძოდა. ისი არისო და შემხედოთ მომდის და ყველა მიჩი შენ არის. აი ვახტანგი, ვარამია გასაიცხებს.
უშენოვით ეღარ აძლევ თქო მოყვიდე მომარჩინე ერთი სიმღერა ერთი სიმღერა ერთი სიმღერა აბა ერთიდებ რა ადამიანები არიან ისპირონებები, რომლებიც მათ არა მარტო თავისი ვაჟკაცობის დაფასება იციან, არამედ საერთოდ ვაჟკაცობის დაფასება იციან. როდესაც ბატონო პრეზიდენტი ჩვენ გეტყვი აკადემიის წევრად ლეგენდარულ ქორეოგრაფს ჩემთვის აფხაზეთის ბრძოლების მონაწილეს ბატონ ზაუ პაპიაშვილს ზე მაშინ მოგახსენებთ, რომ რატომ ვაძლევთ მე ღმერთს
ბატონ გავს მას ვაძლევდი იმით რომ შეიძლება მოუსვინოთ საფუძვლიანობა მე სარიწოდეს ბატონ გავს მაშინ ყავდა ახალ გაზრდა ნიკოლა ნიკო ნიკოლოზ გაზაბოდიო აა კამერა სამ ანსამბლი ანსამბლი მამული ეს ანსამბლი მამული კონცერტებს ატარებდა ისე როგორც ჯარისკაცის მამაში არის აი სამგრებში რო ატარებენ კონცერტს აი ესე ატარებდა ეს კაცი კონცერტს და რამდენადაც ვიცი ბატონო ზაური ნახმზე აფეთქდა კიდევ ზაური ბატონო ზაური ახალგორდა რომ დავდიოდი ხოლმე სამი ახალგორდა მაგერ ბატონო ბატონო უმრები ცხოვრება მონაწილეები კონცერტი ამიტომ ი ფოტოს და უმადურობა საერთოდ არის ძალიან ცუდი წეს ამიტომ რამდენი წელი გაგიდა 30 35 წელი გადის ამ დროიდან ეს არ არის ნარიცი დაფასებული არ არის შემობადა ეს კაცი ზრივს დავითანხმე რომ ეს საკითხი წამომეწია წინ წინადადებას ვაყენებ არნაირში. ხალდეას ვთხოვ პრეზიდიუმს ჩვენ ვიშუამდგომ რომ დამსახურდეთ მამულს აფხაზეთის ხელისუფლების ხელისუფლების წინაშე რომ არსებობს ასეთი სახელმწიფო პრემია გიორგი შერვაშიძის სახელობის პრემია და აი არის პრემია გადაეცეს ამ ვაცმოსილ ხალხს იმ გმირობისთვის იმ შემოქმედებისთვის იმ ხალხური აზროვნებისთვის ომისწლებში სანგრებში რომელიც მათ იქ გამოიჩინეს მეგობრებო ეს საწმელა ბაჟა მოუსმინე ეს დღეს არის ამილი საწმელი მაგრამ ვისაც წყლის ზუზული გაუგია ვისაც წყლების აფეთქება გაუგია ის დანეთანხმება რომ ეს არ არის ესე ადვილი ამავე მეგობრებო ყია ძალიან მე შეგინდები რა გომის მონაწილე ვარ მაგრამ ვიას თან ვიდინი თქვა ეს ვიდი ამბავი არ არის და აი ამ საკითხს ხო ბატონო პრეზიდენტო ჩვენ ეს საკითხი აფხაზეთის ხელისუფლების წინ გამიხილო ქართულში და რომან ბატონო ბატონოს სერბი ეს მოაწა ბატონებო ვენ არა მარტო სიმღერი გარემოს აი ცხედრებს აპატიოსნებდა ის ხალხი არის აგერ და აგერ ღერის მე არ ვიცოდი ახლა ბოდიში ვაშკაცე სამნი ვარ სამნი რა თქმა უნდა ახლა ხომ და ბოდი ვარ ახლა სამნი არის რომ ხავდა ის აფარაზე რომელი აბა ბოდი და ბოდი გედა მამოში მამოში ძალ ვარ რა კი აუცილებლად ჩვენ ფუნქცია მოხდა და მას მე მალადიდო ერთად ბეროდი ერთად წეპობი აი გასო მამოში აი აი სამი კაცი აი გასო აბა ერთი ხაზი დასი და უგარ დასაცდა ხო
Шалва. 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 Батоно Шалва. Батоно ваше. Ахла მე ესე იგი სტრიმობის ჰარ გლებში და ხავს. დადექი გვერდ. მე ამ შემთხვევაში ودي شايل بفارب ده اه دي شوكرتا ايش كده اوكي بتضرب راسه اخلا بابا بابا انا زي عايز خدي بلا ده هو ده اللي بيشوفني في الشغل سلام عليك يا سيدي هو واكل بيقول لك شو كان عايز يسوي انا بدي اقول له نفسي بقول له بابا خدها شبي واكل ايش شبي عايز خمسه شكله ამ კარგადია ხო კარგია ორი რო დაგვე ამი ფეთინა ფელა ასაფრენებს ხალე მაგული იყო ესეთი ხო ეს არსა პირველი აბრობე მაგამიჭა სამურბელები გერდი ხო და ჩავრობა დაბი აი ეს ესე გო ძალიან დიდი გულის ცენა სიძლიერება არ უკეთ საჭირო თულაზე არ უფერეთ დავახარე მე არაფერი არ გამორო ერთხელა ისე მინდა ბატონო დავიდა შენ და შეგეძლო და ის ჩვენ რა გეკვენ შენ ხო ხო აბა აბა მე მანსავ ნარცი ჩვენ ვარ ვარ განის მილიონი ვაშა ჩვენ ვარ გაგება ისე გაგიხადე ორია სამი კვირა ხო ბატონო ქანეგებო ერთი წუთი ერთი წუთი რაც საქართველოს პრეზიდენტს გააჩნია ბგუბდივით იურგი უნესტროდა დოქტორი პროფესორი აბანო გაგეშ იმას დღევანდელ პრეზიდენტს გააჩნია სახელმწიფო კუთხე, სახელმწიფო დარგი, რო ანიჭებს ჯილდოებს. მაგრამ წარგინება უნდა გააკეთოს. ჩვენ საზოგადოებრივი წესი, საზოგადოებრივი, ეს ჩვენი არის საზოგადოების და ამ ჩვენი წესდებაში ჩვენ ეს ვიწერია. ანუ წესდებაში ვიწერია კონსტიტუციის საერთაშორისო ნორმების, კანონების, ეროვნული კანონების, ნორმების დაცვა. ანუ ქონია ამის უფლება ჩვენ. გამიგეს? ანუ გვაქვს ბატონო პრეზიდენტო ამის უფლება. პრაქტიკულად არ გვაქვს ამბობა, ეხლა მე თქვენ გავალებ. კი ბატონო, ხო. დადეჟენი, კი ბატონო. ბატონო სე. კი ბატონო. თუ ჩვენ ძალვის ამ ხალხს რომ მივანიჭოთ და მივანიჭოთ შუამდგომლობა ჩვენ შუამდგომლობა რაშინა არსი ვიგარნახე შემწერალი ესე იგი ჩვენ სვამ საკითხს ასე 1992-93 წლების აფხაზეთის ომში სამამულო ომი ეს ჩვენთვის მონაწილეობისათვის ზეგი თავის ფაქტობრივი პროგრამი დაგეგმა. ამისათვის ესე იგი ოპტიმალს ევრებს ოპტიმალს იმ დრო ახლა არიან ეს ხალხი ცენტრალური ოპტიმალს ევრებს შუამდგომლო გიორგი შარვაშიძის სახელობის სახელმწიფო პრეზიდენტი აფხაზეთის გიორგი შარვაშიძის სახელობის პრემიის მინიჭებას. ეს არის ჰარტერი. მოგიტყვას და კეთილ სურვილებს. აქვე მინდა უძლევა მოსილება ეს რომ აი ბატონმა სერგი რო წინაარევა შემოიტანა ჩვენ კავშირი დიოსკურია 2005 გააკეთებ შუამდგომლობას ანსამბლი მამულისათვის სახელმწიფო პრემიის მინიჭების შესახებ და გვეთქვის ამის იყო ჩვენ მათმა დაიმსახურეს ჩეშმარიტი და მეგობრებო აფერუ ჩვენს ვაჟკაცობას არაფერი არ უნდა იყოს დაბალული მეგობრებო სადაც აქვე მინდა გითხრათ ძვირფასო ანსამბლის წევრებო შავლებო ბატონო შავლა თქვენ ძვირფასო მეგობრებო დიდი მადლობა დღევანდელი ჩვენი ხელოვნების წარმოჩენისთვის
აგაშენად მე თქვა თანა წარმოიდგინეთ ხალხო როდესაც მიდის ძალიან დიდი შეტევა მართლმადიდებლობაზე ქართულ ტრადიციებზე და ჩვენს პატრიარქზე რომელიც არის გედაბოძი არა მარტო საქართველოს არამედ სრულიად სოფლიოს მართლმადიდებული სამყაროსი ამფერულ ჩვენს ვაჟკაცობას თუ ასეთი კარგი ასეთი ბალადა გაგიკეთებია მე თქვა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ მე თქვა დაგლოცოთ და გააძლიეროთ ჩვენი პატრიარქი მერვა გააეთიანოს დალოცოს სრულიად საქართველოს მეგობრებო ერთი ერთი რა მინდა გითხრათ კიდევ ჩვენი კავშირის ქართველთა და ახალთა შერიგების კავშირი ჩვენურია 2000-ის მიერ შესაბამისად წერალთა მეცნიერთა და საზოგადო მოღვაწეთა აკადემია ხალდირასა და სხვა ორგანიზაციების აგრეთვე შუამდგომლობის საფუძველზე აი ჩვენი აკადემია ქალდეასა და ეხლა არის ქალდეა საერთაშორისო აკადემია ქალდეა საქართველოს წევრი, ნამდვილი წევრი, აკადემიკოსი და დღევანდელი ჩვენი მასპინძელი ბატონი ანზო ჯაფარიძეს ქალაქ თელავის საპატიო მოქალაქის წოდება მიენიჭა. რასაც მასაცულოსთან და ჩვენს გილოსთან ყველას მეგობრებო. აი ჩვენი სახელის ბაგეთა ერთგვარი და ბატონი ანზორი გახდა ასეთი დიდი წოდების და თანაც რა ხდება მეგობრებო. 7 ნოემბერს ჩატარდა ეს იყო ეფე ერეკლეს დაბადების დღე. 299 წელი შეუსრულდა. მომავალ წელს კიდე უსრულდება 300 წელი. ამიტომ ჩვენი სახელი და ჩვენი სახელი შესაბამისად ბატონმა სერგო ტურტუნიამ გააკეთა ესეთი განცხადება თელავში. რომ თელავში გაკეთება სკვერი ხეივანი დიდი მეფე ბატონის ერეკლე მეფე სახელობისა და დაიღება 300 ძირი ხე. აი ეს ისა გინდოდა მეცვა. ეხლა აქვე მეგობრებო სარგებლო შემთხვევი და აქ იმყოფება სრულიად საქართველოს კაზაკთა კავშირის უმაღლესი ატამანი ბატონი ვასილი კადენეცი. ამ ბატონმა ვასილი კადენესმა თქვენ კარგად იცით რადიო და ტელევიზია კომუნისტების დროს და ვასილი კადენეს პრემიალ გასაი პრავაძილი და აი საუბრეს ვიდეო და ბატონი ვასილი კადენეც იყო ბატონი ჟიული შარტავას მოადგილე და შემდგომ როდესაც ბატონი ჟიული შარტავა დაინიშნა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა თავმჯდომარე და ამავე დროს თავდაცვის სახელმწიფო კომიტეტის თავმჯდომარე დიდ მასშტაბი ჰქონდა მოწყობილი არა იმ ადმინისტრაციაში არამედ ბატონი ვასილი კადენესის ოჯახში მეგობრებო. აი ბატონი ვასილი კადენესი იყო მისი ძმა მეგობარი რა ვიცი ყველა მისა ღონისძიების თანამონაწილე და როდესაც იყო ბატონი სერგი საჯარია როცა თქვა რომ აი ბატონი ვასილიო თანამონაწილე თანამონაწილე კი არა ჭეშმარიტი და ღირსეული პიროვნებაა ბატონო სერგი გეთანხმებით ეს ხალხი უნდა წავოქიო წინაპლანზე მაგრამ ეხლა რა მოხდა ბატონი ვასილი კადენეს მიღებული ჰქონდა და აქვს უბრალოდ მე ესე ვფლი დამსახურებისათვის სამშობლოს წინაშე ვახტანგ გორგასლის სახელობის მედალი ეს არის უზენაესი პატივი ადამიანისათვის ნებისმიერ მიუმედეს ქართულად მოაზროვნე პიროვნებისა მე რა გვარი მასა ხო ორდერი ადგა და ჩააბარა პრეზიდენტს გარკვეული მიზეზის გამო და რა შეიძლება შემოგეგმოთ რაღაცა წავედით 55 დიდი შეფედრებული იყო ელაუბა დიდი ორიჯერები ამასთან დაკავშირებით გამოდის გუბერნეჟავას სახელობის აკადემია არის ინარტი გამოდის ჟურნალი თუბინეს მიგიწდება ხელი ახლა გურამის იმეხება ძალიან საინტერესო სტატი არც ვერდიანი დაახლოებით გურამი მუცოდა მობრძანდით გელით გაშიკნეხელი მე ვთხოვე გურამის შემასრულებელი სანდაური ქონდა ასე დავწერე თელავს და თელაველებსა სუსხვა გარიგა პეცია აუს სიგრეც მოსულა რამდენი ხანი გასულა ეს იმერეთ მეჭია ეს შემიშევაცურე თქვენი
მადლობელი ვარ ამ მოლოცისათვის მართლა ეს ძალიან ჩემთვის მე რეჩოლეგაციო გავიზარდე და დავიფოთე გამო დედინაცვალივით არ მოგაგვერ ცალი ხელი მაქვს კახეთისაკენ და რა გავუკეთე ერთხელ დეკემბერში ბატონ მედიკო მეზრიში აქვე ავტობუსები გამიჩერდა და 200 ტონა ბენზინი გამოსავა ბენზინი გამოსავა 200 ტონა ის იყო რაღაც სასწაული და მე ვცდილებ მაგრამ მე ნიკოლოგი შეუთხარო მე მეთქვა ნახური ფუტკურისები დაავადებული კაცი ვარ მე აი რომ დამეღერო თბილისში და ელავერი გადავიხრებით აი უკვე გამზადებული მოსახსენად შევახსენე ბატონ რადო დამკვეთო ეხა გითხარით და დაანებეთ თავი ამის გამოსორება არ იქნებოდა გამომიშვით დამთავრდა შესაძლოა დიდი მადლობა დღევანდელი მასმედიისათვის იმის უზარ თქვენ ჩემ დამგზავრდე და ასეთი ამხელა საზოგადოება ბატონი ვაჟა გვანდობს ჩვენ ამ ტოლვილთა კოლექტივს რომელიც სტარტზეთ ახლა და ემზადება თქვენ შესახებ ეს ტყუილა არაფერი არ ცხდება და არც ანატებს და არც ემსახურება ისინი არის დაუძლობავად ყოველთვის როდესაც ხდება შეგიძლიათ თქვენ მოგზაურდეთ ჩვენ მომისმინეთ ძალიან გთხოვთ რა დაწო რამდენი თხოვთ რა რატომ და დაგტირდეთ დაწო რა ხდება ვერ გამარა მე ერთი რამ უნდა გთხოვ აქ გამოაცხადეს და გაჩვენეს ეს მირები ნებისმიერი თქვენთაგანი არის გმირ ეროვნული პატრიოტი მაგრამ საქმით უნდა დაუმტკიცოთ ეს კარგია ყველაფერი ლაპარაკი ისტორია მაგრამ ერთი რამ სამწუხაროდ გავეცნება ჩვენ ომი საქართველოში იყო არის და იქნება და რა რაღაც ყველაზე კარგი მოგვარ ჩვენ არამარტო გეოპოლიტიკურად თავისი ტრადიციები თავისი ისტორიით და ეს შური არამარტო გარედან შიგნით მატყლები და ვირთხები როყავს ეს არის უბედურება. მე მაპატიეთ ახლა ჩვენ დაგავით და მეგობრებო. აი რა ხდება დღეს ჩვენს დედაქალაქში და მთლიანად საქართველოში. გავიწყდება ის რომ გმირმა კაცმა აი წავიდა სიკვდილზე. მე ფედერალში ხავს ბაჟა კაპიტანი. აბა თუ ამ ახსო დღეს მე პოზის მართავს ლაბარაკობდი და ასე ვარ ჩემი 79 წელი შემიძლია 7 ნოემბერს და ყოველთვის ჩემი ცხოვრება მიდიოდა ომით და ჩვალებით მეფე ასე მოვიდა ჩემი გადაკეთება შეგვიძლია მე ჯერ არ მომდაგინდა ჩემი გადაკეთება გეცოცხლე მე გეთქვით ერთ რამეს აბასთან გაიგეთ ბატონო აბალორო ავტანდი იოსელიანს მისცეს მირიწოდებ თიცი ხო ყველა ვიცი გამი ხო იყო და ვინა იყო და რა იყო ეს თიცი ჩემზე უკეთესად და სერგისაჯეზე უკეთესად არავინ მარიცი და ბატონო აგერ გადინეს გასმა რა როლი თამაშა აფხაზეთის ომში მე ახლა არ მინდა რაც პესიმიში და რაც ისეთი რაღაც ჩანიგერგენის ხაზები გაგიგუჭო მაგრამ აუცილებლად ამხელა დიდი აკადემია განზე რო იდგეს და რო არ მივიღოთ აქტიური მონაწილეობა იმაში რომ თქვათ ვაჟაზე დღეს რომელიც წვალობს ადამიანები ელოდება სიკტილს აი ამაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ უნდა ვიფიქროთ ამ დაქუცმაცებული საქართველოს
ამ შიდა მაძრა რას გაც ხალხო ჩემ სოფლიო უყურებს ამას ჩვენი შვილები უყურებენ ამას ჩვენი მომავალი ბედის დაცინოა ეს ყველაფერი ბედის დაცინოა და ასე ჩვენ კარგია კიდევ გეუბნები მეორე ერთმანეთს ვარკვევთ ვაჯიტოთ ყველაფერი ეს არის ამხელა აუდიტორია პოტენციალი არსებობს საქართველოს დედაქალაქში აკადემია ქალდეა და ჩვენ კიდევ არის ცით ჩვენი ძალა ხოდე გვაქვს ამის იურიდული ისე უფლება მორალური უფლება და ფიზიკური იმიტომ რომ ავტორიტეტი აქვს ავტორიტეტი არის თავად არ დაგავიზოთ ერთერთ არავითარ შემთხვევაში ერის გაერთიანება არ იქნება არავითარი სიტუაციის ირგვლივდა გარშემო ლიდერის გარშემო იქნება ლიდერი მაგრამ სამწუხაროდ დღეს ლიდერი არ არის რომ დაიბადნენ ორი ლიდერი რომ ყავდა ორივე მომკალით ჩვენ და ბატონის ზაური აქვს ჩვენი ის როზის და დღეს რომ არავის არ ახსოვს ასეთი გვირები ვის ბრალია ხალხო ვის ვაბრალებთ ამას ბატონის ზაური ლაპარაკობს რომ საერთოდ დაგვამის და დაავის და ჩვენი თავი მთავრობასაც რომელ ცნობაზეა ლაპარაკი ხალხო რომელ ხელისუფლებაზეა ლაპარაკი თქვენ ვერ ხედავთ იმას რომ ძალიან ბინძური დიდი თამაში მიდის ამათ შორის თქვენ ხო შეგიძლიათ გაანალიზოთ და გამოიტანოთ თქვენი დასვა ძალიან დიდი აქ სანამდე სისხლი არ დაიღვრება ესენი არ მიატოვით ესენი არიან ავადმყოფები მაპატიეთ ახლა ეს ზოგადი შვილები ზიან მაგრამ ორი არ გეცნობა შვილებო მაგრამ მე როგორც ქართველი გეუბნება ну გუნდღიანი ბავშვები და ხმის გაღვიჩამდე ამისგან შეიძლება ამ ხოშტარია თუ მერია თუ ასეუნება ხალხო ოღალატის შვილია ოღალატი მაპატიეთ მაპატიეთ მაგრამ გეუბნებით არა მარტო ფიზიკური დაკარგეს ყველანაირად ხეცებს დაიმსგავს ჩვენი შვილები არ არის არ ეს სამიდან ჩვენ აქტიურად და ჩავერთეთ ბალონო ვაჟა 100%-იანი დიდი ავტორიტეტი აქვს ამას და ეს ავტორიტეტი უნდა ის ვისარგებლოთ იმით რომ საქმე გავაკეთოთ ყველაფერი კარგია ერთი სიმღერა ამას რა ჯობია ამის დაკარგვა შეიძლება ამათ მე მაპატია ძაღლა და სიმღერა რო დაწუდა ყველა ლაპარაკობს იქი და მაშინ რა მოგო ой падиже десхал вот мапатия это вообще შენი პატარა შენი შეიძლება ჩემი არაფერი მაგლაცა სამსები ცანაქმენი ჩვენ უსმენთ ბატონო ჩემი გამოსვლას ხინვალი არა მე ვისება ხინვალი და სიმართლე უთხარ მოყარეს პირში უთხარ სიმართლე და ამიტომ გეუბნებით ერთმანეთს ამოუდგებთ ვერც საქმე გავაკეთე მე მაბადი ძალთა ემოციურად გამომივიდა ბევრი მაგეთო საქმე მაგრამ არ ვიდა აი ახლა კომერაზი ქალბატონები აქცია კითხვა მაქვს ზარ აქტიკულად უნდა მოვიქცო რა გავაკეთო რა ახლა მიტინგზე ვერ დავდგები არავითარ შემთხვევაში ასე წერილი შევადგინოთ და გავაგზავნოთ აი ეს არის ახლა მე მაბადია ძალთა ვაჟამდე შეიძლება არა, კარგი შეკითხვა იყო, ეხლა მე გეტყვით ეხლა. ბატონ ომ იმას თემური მოგასწრო. ბატონ თემურ შაშაშვილმა თავის ირგვლივ შემოიღო მეცნიერები ისეთი. აი გეუბნებით ეხლა თქვენ იქ ვიყავით და აგერ აღარ არის ორი მეგობრები, ერთად ვიყავით იქ. ჩვენ წარმოიდგინეთ ერთი ძუთ შეგიძლიათ მეცავარ წევრი ჩვენ წარმოიდგინეთ რომ ეს ხალ ამ ხალს რომ მოუსმინეთ ეს არის სოფლიოში იცით ახლა რა გინდა ნედლებული ყველაფერი ხალხო ვის დაუმსგავს საქართველოს უზემცელეს ამ ხალხ პოტენციალი არსებობს ვინები გამომგონებელი სოფლიო მნიშვნელობის და რო ჩარეცხა სააკიანმა მის მერე დღემდე კაცი შვილი ყურადღებას არ აქცევს და მე მეუბნები ამ ხალხს ერთ ბატონ თემურს და ხალე დამიჯერა სხვა ბატონ ველოდი
ჯო ამ ხალხს სანო სორადი სორი შეკითხვა იყო ახლა მაპატე ეხლა ჩვენ ძალა არა მე ძალა ფიზიკურ ძალას ვლაპარაკ კარგად ძალა არსებობს ახალგაზრდებში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება პრაქტიკა აი ეს ყველაფერი უნდა ასე რომ ვთქვა შენ გემერლები უნდა ვიყოთ ჩინი ვერ წახვალ შენ ვერ არ შეიძლება გული კი ისკა მაგრამ არა გაქვს მაგის ფიზიკური ძალა ასე ასე ამიტომ ყველა ყველა საქმე ეტება გენერლები ჩინი არ მიდიან ნებათ კონკრეტ აი როგორც ახაზეთში იყო ესე იმან გენერალ პოლკოვნიკი რო იყო უკრაინიდან რა გვარი იყო ჩვენთან რომ ჩამოვიდა გაიცა მე ზებედი არა კაცო ქართული კამკამიძე რო დაინახა რომ ვითომ გენერლები ვიქტორ სიძერო მაიმუნობდნენ კაცო ისინი გენერლები არიან თუ ჯარისკაცები არიან 50 ისი მო გენერალი ახაზები სიმაშკა რომელი გენერალობაზე ლაპარაკობს გენერალობა უნდა რომელ ამ უმა თავარსაბობაზე გეტყვი არა დამიწებება არ შეეხოს შევარდაძე წააგო ომი შევარდაძე წააგო ომი თავარსარდალი როცა ომს აგებს ის თავში კლავს ან გადადგება ის კი არა პირიქით ჩამოვიდა და დააჯდოა ეკლესიამ არ იყო ასე ხალხო იყო ადამიანო აკითხა იყო ნიანძორის რა გავაკეთე მოკლად ვიდრე ხემოთ არავით არ შეგაჩაილის აქ უნდა დაიბადოს აზრი რა გავაკეთე მეცნიერები ისმეცნიერები ბატონ თემური მსაჯულმა რომ გავუშვა და რა იყო ის შეკრება ეხლა იყო ერთი სამი რა იყო ის შევა დაცინვა მე ამას კოლექტიური ბერნზა მე ფუსხავსანი ის კი არა ტერიერის საწელი ლეთბაკას მაძაცე ხო გასაგები ამიტომ გამო მე რატო ვთქვი რომ ლიდერის ირგვლივ შეიძლება ერის ერთიანება და ლიდერი უნდა იყოს აი ხა უნდა აქ ძივა არა მაგაფალის ხება ხო სულ გითხავს თავს არ შეგაცხრეთ არც მინდოდა გამოსვლა მაგრამ ჩემი გამოსვლა გამოიწვია ჩვენი აკადემიკოსის გამოსვლამ და რეპლიკაც უწარი მე მაგასთან დაკავშირებით ეხლა ჩვენ რომ ვიყვეთ თავმოყარე ერთ როცა სააკაშვილი გამოდის და ამბობს რომ ეს ბომჟები ქართველები და ბატონებო ძალიან სიმპათიური და კომუნიკაცი ლაპარაკობთ რა ბომჟებიო ქართველებიო მე შევიტანე სინათლე და ისტორია შეუმჩნევი ქართველებს ისე ვიცარ ჩვენ რომელიმე თავმოყარეობა გვაქვს ჩვენ თავრობას აგეძებს იმას და თავმოყარება თავრობას თუ არ არნამეს თუ აქვს თავმოყარეობა საქართველოს ისტორიაში არის ის და აი მაგაში და ერთმა ვინმე თუ მოამზადა საჩელი მე იმას არ ვიცი რომ იმას დაიჭერენ მაგრამ აი საჩელი თუ შევიდა ეს კაცი ასე შეურაცხყოფა საკლებს რამდენი ერთი ნუ მაგას თავშობარი ეს საშინელება იყო ისტორია მე შეუკედიეს ბომჟები ეს ისეთი აი ეს არის სამგონდელი ნუ ხო ჩაგურეცხე ეს გასაგებია ყველაფერი რაღაც ხო მთელი მაგათი ცოდვები გვამოკლიყო ჩვენ საჩელი არ ეგ ის გარგას ეკუთ მაგრამ არ ვაკეთე მე ძალიან დიდ ბოდიშს მოვითხოვ და პატივცემ აკადემიას პატივცემ ის პრეზიდენტს მაგრამ არ ვიცი რა აი კითხავ ხმას არ მიიღებ და უსმენდი ყველას საქმეანი გამოსვლა უნდა იყოს
აი პარლამენტში არა ვარ, ჩვენ რაღაცა მიგეკრუცოთ და ვიღაცას თავი მოვაწონ და ამორჩენებს და რაღაცა, ხო? ეგრა ხალბატონები ზოგი კომანდას ისმევს, ზოგი ფულს იგებს, ზოგი ტექსასმეს იგებს. თუ ეს თქვენთვის არ არის საინტერესო, მაშინ არ გამომზადეთ მე, აი გადავაჭარბეთ ახლა უფლებებს პრეზიდენტისას, თორსა ხალბატონებს ვაძლევ შენიშვნას. ხო და მოუსმინოთ ყველა ახალ ასეთი ხალხი ვარ, გამოჩენილი ხალხი. ერთმანეთს მოუსმინოთ, ერთმანეთის გავიგოთ. თქვენი საინტერესო რაღაცა, ვიღაცა აგერ საქმეც აირჩიეს, ვიღაცა რაღაც წოდება მიანიჭეს, ვიღაცას ვამბობე საწრანად კი არა. აი საერთო ჯამში ლაპარაკობ ამ იმას. აი უამრავი რაღაცა გავიგე. აი აქედან იყო თავარი. ახლა მეორე იყო ახლა რომ ჩვენ დავგეთო და ასე და ისე და მე პასუხები ვეც უბრალოდ. რა გავაკეთე? კი ბატონო, სორი იყო ეს გამოსვლა, მაგრამ რაღაცა ახლა ვილაპარაკოთ ესე. მე მაგალითად ჩემშულს ვერ გაუშვებ იქ მიტინგზე, თუ მიიკარდავდი. თუ იმას ვეთქვი ახალგაზრდას, რომ შენ იქ უნდა დადგე და იმას პასუხისგზა, მეც იქ უნდა ვიყვი მაშინ. შულს ვარ გაუშვებ კაცო იქ ბოლო. მაგრამ ჩვენ იმ კატეგორიის ხალხი ვართ. ხოშტერიები რასაც კატრულობს, გაი იმას ჩვენ ვერ ვიკატრულებთ. და ამიტომ ვერც მოვერებით იმას. აი ჩვენი ინტელექტუალური შესაძლებლობა უნდა გამოიყენოთ სხვანაირად. შევადგინოთ წერილი, ახლა ერთი 100 წელი ყოფავს მაინც აკადემიაში. 123. ხო. და თითოეულმა კაცმა 10-ად კაც მოაწერინოს ხელი და გამოეს სოლიდური ისა, შევაგროვოთ. გაუგზავნოთ თავრობა. ნუ ეს და არ მოგვაცილე, არ ჩვენ წადით და მოცილით თავი. კარგი. ხოდა იმათ მერე საბაბი ეთნებს ის ძირს რომ აი ხალხი ჩვენ წეს რომ დაიღალა ის და მე ხელები მე როჭია წინა შეიძლება როიყო მაშინ გავაკეთები ესეთი გაცხადება რომ იქ რუსაველის მაცხოვრებლებს ჩამოვარ ხელი მოძე რომ არ ვერ მიძინებ ის მოიწამლა ეს მოიწამლა და გიშვენ და მაშინ მიდი მერია გადაწყვეტილე თუ გაგიტიგებს ასაკებს და იმოგო. მოაცილეს იმას, ხო? ერთხელ ისე გამოდიოდი, გინდა თელის ზღვაზე წავიდე, სადაც უნდა იქ წავიდე. როგორ? სიცხულია თელის ოფიუს ამას. აი თუ ეს წინადადება მისაღებია ბატონ პრეზიდენტ უყაროთ გენჯი და დავიწყოთ ხელს. მისაღებია რა მეტიცა. წელს შეგენას ახლა თქვენ ვერ გასაუბრეთ, ვერა შევარგეთ მაგას როგორც წესი და რიგი. მეგობრებო, ეხლა ეხლა ნახვარის სათია კასი ლაპარაკობს. ზოგი უსწრებს ზოგიაროს. ძალიან პრობლემატიკული სიტუაცია მაგას ეს ეხება საქართველოს. ეს ეხება თქვენ, თქვენ ოჯახებს, თქვენ საქართველოს და ცოტა პრობლემა გამოიჩინა და მე მიიღოთ რეზოლუცია უკაცრავად და აგერ. გვაქვს ჩვენ ამის და ბლანტის გვაქვს ძალახშეკზე სატირიკი ხადილისა და გავაკეთებ. ეს გავაკეთებ ერთი 100-150 კაცის ხელმოკლეს გავაკეთებ. ბატონო, აქ არიან დოქტორები და თქვენი კომანდები და ყველა არის ისეთი ხალხი, წერალია, პოეტია, აკადემიკოსია. აგერ ხალბატონი დელიზა სუმბაძეს ამერიკას ანტანაკს აქვე და იმასთან პრეზიდენტ პუტინთან და იმასთან რაღაცას მეტი ამ ხალხს. მეორე თუ შეიძლება და დავახალო. არა, ზარეთ ზოზი. მეორე მინდა შევახო ბატონ ვასილი კანდელაკს. ახლა მასე ძალიან ბევრი ისაუბრეს ახლა. მის გვირობებს და მისახებს რომ ჩამოთვალო ახლა ზორბაჩებს უკეთესად ის ეს ამბავი, მაგრამ მე ვასილის ვცნობ დიდი ხანია. და ყველაფრის გამსხოვნება არის ის გენერალი გახლავს. ის ისე რასაც აკეთებ და რამულაპარაგებებს აწარმოებ და ის სხვა რუსეთის სხვა წარმომადგენლებსა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მხოლოდ ერთი რამე მინდა ბატონ ვასილზეს თქვა. ის არის რაც თავარია კაცი. აი კაცური კაცი და არის ეს არაფერსო. მეგობარი, საყვარელი პიროვნება, უყვარს კეიფი, უყვარს დროსტარება, გადაწყვეტილი ჩემო. რომელი ასეთი კაიკაცი? აი ამას მოვა ჟიული შარდა ვარო ენდობოგა. ბატონო და კოლეგებო, თქვენი ნებართვით ორ გარემოებას მინდა შევეხოთ. სორად იყო, სორად გამოვიდა აგერ ჩვენი კოლეგა
ძალიან. ჩვენ ისედაც ვადებულები ვართ, კიდე მინდა გავიმეორო თამამად, დღეს მომხმედი ჩვენი წესდების ნორმის მოთხოვნათა შესაბამისად ჩვენ უფლება გვაქვს შევეხოთ ამ საკითხს. რა არის ეს საკითხი? ექიმის გადაცემასთან დაკავშირებით. ექიმის გადაცემასთან დაკავშირებით. გუშინ ჩვენ გაგმოგვეცა, ჩვენ ყველა უსმენთ ტელევიზიას, გუშინ საქართველოს გადაეცა ევროსაბჭოს, ბატონო ჩემო, და საპარლამენტო ანსამბლიას სახელით საპარლამენტო პრეზიდენტის უფლებები. ანუ იქ ეხლა ამჟამად სტრასბურგზეა ლაპარაკი, ლილიენ მორი პასკიე ხელმძღვანელობს და საერთაშორისო ნორმების მოთხოვნათა შესაბამისად 6 თვის ვადით ამ უფლებამოსილების განხორციელება დაევალა საგარეო მინისტრს. ანუ ჩვენ უფლებამოსილი ვართ, ბატონო პრეზიდენტო, თქვენ გაგვიღებთ ნებართვას, მე და ვაჟა დავჯდები თვალ, ბატონო ჩემო, და შევადგენ წერილს ერთი, როგორც უფლებამოსილ პიროვნებას მივაწვდით აქა, ის თავმჯდომარეა, საგარეო მინისტრია, მაგრამ თავმჯდომარეა 6 თვის ვადით. ბატონო ვაჟა, ხვალვე ყველაფერი გადავდოთ, კარგი წერილი როგორც გჩვევია ჩვენ ისეთი მოვამზადოთ და ასლით მივმართოთ ამ ქალბატონს, ვინც დახმარებას უწევს ამ საკითხებთან დაკავშირებით ამ 6 თვის განმავლობაში. ჩათვალეთ, რომ ეს უკვე ხვალ იქნება, ხვალ შეიძლება მოასროთ, ან ვერ მოასროთ, მე კოლექტივის, როგორც მურის პოცხეშვილის, როგორც ლექს გიცხნის და ჩამოთვლილია თქვენზე ბატონო ჩემო, აი ეს მწერალი, ისე ყველა ჩამოთვლით ამას თქვენ გვარებს, იმიტომ რომ ხლა ჩვენ რომ დავიწყოთ ხელმოწერები, ეხლა ჩვენ თანხმობას მივიღებთ ჩვენთან და თქვენი სახელით ყველა სახელი იქნება გაჟღერებული. თანხდებით ამაზე? უდავოდ, ამას ჩვენ შევასრულებთ ხვალვე და ხვალვე მე ამას საღამოს პოსტით 24 საათამდე პოსტან მე და ვაჟამ გავახსნევინით აქა. როგორ შეიძლება პოსტან დედაქალაქში 5 საათის შემდეგ პოსტა არ იმზამნებოდეს და ეჭიდავებოდე მსოფლიოს, გამიგე? ერთი-თუთი, არა, ეს ჩვენ გადამწყვეტეთ მე და ვაჟამ და ერთხა შეგიძლია არი პოსტა ბატონო ჩემო, სადაც შეგიძლია ჩააბარო კონკრეტ საათამდე. 12 საათის შემდეგ ვადა არ ირღვევა და მეორე დღე შეგიძლია ჩააბარო. ეს მოკლედ. ეხლა რა შეეხება ამასთან გადამწყვეტეთ. ეხლა რა შეეხება ვეტერანები და მეომრებთან მეორე საკითხთან დაკავშირებით. ეს არის ცოტა რთული საკითხი. მე მინდა თქვენ მოგახსენოთ, ძალიან ურთულესი საკითხია. მე დამეთანხმებია, ნაკ ნახევარზე მეტი მეომრები არიან და რა თქვენ დამეთანხმებით. გუშინ გაჟღერდა, მე თვითონ მოუსმინე 94-70-ზე რადიოთი მომისმინე, რომ ვიღაცა მეომარმა, ვეტერანმა დაემუქრა ამად დაემუქრა, არის ნაციონალებზია ლაპარაკი, თქვენი ერთი ღერით მას არ დარჩებაო. ეხლა ცოტა ამას მე ყველას მოგისმინეთ, რომ გამოხვედით, მაგრამ აქ ცოტა უნდა დაუფიქრდეთ და აუწონოთ. თორემ ეს მერე გადაიზრდება სამოქალაქო ომში. ამას ვერავინ ვერ გააჩერებს მერე. მე ამის მონაწილე ვარ, აგერ სერგი მეტრის, აგერ დამემოწმება ბატონო ჩემო, და ვინც აი დღედაღამე ომში რო ვიყავით, დღედაღამე ქუჩაში ვიყავით, სანგარში ვიყავით, ხო, სად არ ვიყავით ბატონო ჩემო, და ამას ცოტა დაფიქრება ჭირდება და ამაზე ცოტა თავში ვიყავით. გამიგე, მაგრამ რასაც ეხება წერილი,
იმ მეორე საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ჩვენი სახელით ვალდებულები ვართ ჩვენი წესდების ნორმის მოთხოვნათა შესაბამისად და ამას ამ თავმჯდომარესაც მივაწვდით, გახარიასაც მივაწვდით, ბატონ ბიძინასაც მივაწვდით, გამიგეთ და ყველას მივაწვდით. აი ეს იქნება ჩემი აზრი. აი თქვენ გავაზია ორი რამე, ბატონ სერგი როზანა ის იმას მიუხედავად. ის კი, ის დაურეკავდა, დარეკავდა. ეს უაღრესად განათლებული ადამიანია და მართლა დაბასებით გასამას უნდა წერილი და განათლებას ერთად. ის ბატონო, მოხსენებით ბარათით გუმართავს, იქ იქნება ასახული ყველაფერი ბატონო და იმის საფუძველზე ჩვენ როგორც საჭიროა ისე შევადგენთ წერილს. ეხლა ის უნდა მოდის მოგიხსენე. მოდი შეორი სიმბა. ანუ აჟა ერთი ჩვენი მომღერლები ვამღეროთ ერთი. ო გაგაგას და მე სიმღერას დაბაიქე. არა, მე მომღერლები არა, კარგად მოშენდი. არა, დობია, დობია.
საქართველოს რო ყავს პოეტები და რო ყავდა პოეტები დედამიწას ინდოეთს ჩინეთს სადაც მილიარდობით და მე სხვათასწორის გადაუხვევ ლირიულად და შეხვედრა მომიწყეს ბენგალიაში ინდოეთში როგორი ყავდა ოსტოში და 300 მილიონი კაცია აი ბენგალიაში და ო არ გამარჯვია ხა სამტრედია და ხორგა ჯუბრუ ბატონებო, პოეზიის საფუძველია. თვითონ ლექსი უნდა თქვა, ხატო არმაც, მოხანდაკემ. თქვენს უნდა თქვა პოეზია, აი მარტოილებზე ის არა, აი ლექსიც არა და ისაა. პოეზია თავისთავად, რაც ლამაზია, რაც კარგია, იტყვია რა პოეტურია, მასალები ახლა გამარჯვებს. რა პოეტურია ვიცი. კიდა ნახაზი იყოს, კიდა რაღაც რო იყოს, რა პოეტურია ვარაშავო. ისე პოეზია არის უმაღლესი, რაც არსებობს. რა პოეტური ქალბატონი არისო. რა კარგად ლაპარაკობს. რა კარგად იქცეო, რა კარგად აცვეო. ისე რაც კარგია ყველაფერი პოეტურია. მე ბატონებო, მე ერთ კაცს დავპირდი, თუ ვიქნებოდი პოეტი, მე სოფლელი გახლავარ. ხო მეტყობა სოფლელი რო არის? მეტყობა, ხო. ამერა პროვინციიდან ვარ. უკვე არ გეტყობა. მე ცხრეშვილი ვარ. ნუ იმუქრები თქვენი კიდა მე. მე ცხრეშვილი ვარ. ბატონებო, ყველა პოეტები ხო ჩემს გარდა, სახლში მე ასეთი დამომდა პოეტი. ამბადაც მე ვარ. ერთ კაცს დავპირდი, ვის მე თბილისში. გამაჩერა, ჩამწერა და ის კაცი დიდი კაცი იყო, სტალინის მეგობარი იყო. ბერიას მეგობარი იყო და ამარშიდებენ ბრალს. რომ რატო კარგია გიგიაო ლამბობს სკოლაში. ეს კონდა ის კაცი. და დიდუბეშია, მაგრამ მაგა ჩვენ ავასვენებთ ჯერ თათმიდაზე. ომის დროა, გაგანია ომია და ლექსერს. სიმღერა გამარჯვებისა. ომია და უნდა იყოს სიმღერა არ უნდა იყოს, მაგრამ არ ტირილი არ უნდა იყოს. მაინც სიმღერა ჯობია ტირის, არა ისა შალვა. მანგრეა, მანგრე. შხამად შერგოს დედის რძე, ცოფცხრიდეს პირზის ღიანი და ეცეს სნასარელოდეს, ვერ მოირჩინოს ზიანი, დასწოდეს, გზას ვერ იკლევდეს, გახელებული ზნიანი, მეწყერი წამოეციოს დღე, დაუბნელდეს მზიანი. ურჭამდეს, ვიცა ეგონოს, ყვალყორნის ლეშად რცეული, წყალსვამდეს, სისხლი ეგონოს ხამ, გესლა ჩამოქცეული, იწოდეს, იტანჯებოდეს, როგორც იუდა წეული, შერ წყურვალე ხტებოდეს მეზობლებს გამოხსენ ვინც უღალატო სამშობლოს თავისი დიადო მხარესა თაგორებს ვეფხის ყაოსნებს ორთულ მოფარჩულ არესა ჩვენს მამულს შრომით აღდგენს შობლურ მზეს დამფარესა ჭერ მაღალ სასდა ვარსლავებს მოკაშკაშ მოელვარესა თამარის დროშა გავშალოთ ორბის ფთა ნაპერწ კლოვანი დავძახოთ ბრძოლის ყიზნამ რისხანე მათ ცეცხლოვანი მტარს დავცხოთ ქარგუს მიჰქონდეს მათი ოხრა დაგლოვანი ლავა სახელოთ გმირობით სამშობლო სახელოვანი ისეთი ლირიკა შევიტანო. შეიტანო და გამოიტანო. ბატონობანი ნიჩი. დაახლოებული ქალბატონი მე არის. და აიღო ნექსტ. გო. ხო, ბატონო. აიღო.
მინდა იყო ვაშა ბატონო ხო მომისმინე ხო ხო მინდა იყო ეპიზოდი ჩემი კარგად ხო ჩემთან ერთად და ჩემს შემდეგ მე მიყვარხარ კარგო მაგრამ სიტყვა აღარ გაგივედე გაზაფხულებს ვაგორებდი ფიქრით შენ დანაფერე და ვიყავით ნაცნობები თითქოს მე არის ოცნება ვერ შეველები ზამთარს თოფიანს და მე ყოველთვის აღმოვლება გაგრა ივლისი ბატონო ვაჟა, სანამ საკუთარ ლექსს მოგახსენებდეთ მეგობრებო? მანამდე ვით იმას რაც ვთქვა, რაც ყოფის მარს ის კაცა ვთქვია, არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ვთქვია. პოეზია უპირველეს ყოვლისა, მას პოეზიას გაუმარ, ჯო, ამი. მიტყვით. მაგრამ ამერთან ოპნას
აუცილებლად შევდება პირგვირი, რომელსაც ერთმევა სამშობლოს სიყვარული და სამშობლოს სამსახური, სამსახური საქმე და დიდი ფრონტი დროებით დღეს ჭირდება. ჩვენ დღეს ჭირდება დიდი ბრძოლა სამშობლოს გადარჩენისთვის. ჩვენ ჭირდება თითოეული ადამიანის პასუხისმგებლობის აწევა უმაღლეს ხარისხში. და ჩემი ვაჟიშვილი იტყვის ხოლმე, დედა, ამ პოლიტიკოსებს გონიათ, რომ პოლიტიკა არის წვიმა და თოვლად ჩოვლი და თავისით მოდის. სამშობლოს გადარჩენა თავისით არ მოვა, ის არ არის წვიმა, რომელიც თავისით უნდა მოვიდეს. და თუ ვინმეს აქვს პასუხისმგებლობა, ეს უნდა იგრძნოს აკადემია ქალდეას. და ქალდეა, მე ბევრჯერ უკვე გამიმეორა ეს სიტყვები და დიდი მოგზაურობით კიდევ ერთხელ ვიტყვი. ეს არის ცნება, რომელიც არის გასაღები დღევანდელი მსოფლიო პოლიტიკის. და ის, რომ გასაღებია დღევანდელი მსოფლიო პოლიტიკის, ეს უნდა დანერგოს აკადემია ქალდეამ. ნება მომეცით, სულ 2-3 წუთი კიდევ და მომისმინეთ ძალიან ცხოვრი. როდესაც ეროვნული მოძრაობა საქართველოში გამარჯვებით დაგვირგვინდა და ეროვნული მოძრაობის ლიდერი პრეზიდენტი გახდა საქართველოსი, პროცესები ისე წავიდა, რომ ეროვნული ხელისუფლება გააძევეს და შემოვიდა ახალი ხელისუფლება. მე მინდა ძალიან კარგად დაიმახსოვროთ დღევანდელ დღეს ეს სიტყვები. ეს არ იყო ჩვენი ხელისუფლების გაძევება, ეს იყო სამშობლოს იდეის გაძევება, ეს იყო საკუთარი ქვეყნის ინტერესების გაძევება, ეს იყო ეროვნული იდეოლოგიის გაძევება. და შემოვიტანეთ და მხარი დაუჭირეთ ჩვენ მასონურ სიონისტურ მოძღვრებას, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოება. სამოქალაქო საზოგადოება დღემდე ვერ გააცნობიერა ქართველმა ხალხმა. ეს არის უსამშობლო ადამიანების კაცობრიობა, ეს არის მომთაბარე კაცობრიობის იდეა, ხალხო. ეს არ არის ერების კაცობრიობა. და თუ ჩვენ არ მოვიშორებთ თავიდან სამოქალაქო საზოგადოებას, ჩვენ ვერასოდეს ვერ ვიქნებით სამშობლოს მოქალაქენი და არასოდეს არ გვექნება სამშობლო, რადგან საქართველოში დღეს ორი დღის ჩამოსულ ზაქს ისეთივე უფლება აქვს, რომ თავისი სამშობლო გამოაცხადოს საქართველოს, როგორც ჩვენ ყველას, რომლებსაც აი ეტის ჩამომავლები ჰქვია. და ეს არ არის სამართლიანობა და ეს არ არის არც ჰუმანიზმი, ეს არის მთელი მსოფლიოს და კაცობრიობის გადაყვანა მომთაბარე მდგომარეობაში. ეს ბარბაროსობა და ჩვენ ეს ბარბაროსობა უნდა უარყოთ, უნდა უარი ვთქვათ და დაუბრუნდეთ სამშობლოს სიყვარულს, დაუბრუნდეთ იმას, რომ როდესაც ყველა ერთ ეყარება თავისი მიწა-წყალი, მაშინ დედამიწა შემოსილი იქნება სიყვარულით და ეს სიყვარული გადაარჩენს კაცობრიობას და დედამიწას. ხოლო თუ ჩვენ ყველანი მომთაბარეები გავხდებით და არავის არ გვექნება სამშობლო, მაშინ დედამიწა იქნება უსიყვარულო და უსიყვარულოს არაფერი არ არსებობს, არც სიცოცხლე, არც სიხარული და არც კაცობრიობა არ არსებობს უსიყვარულოს. ამიტომ მე მინდა დღევანდელი დღე, აი ეს დიდი გაშლილი სუფრა, როგორც დიდი ხალიჩა, როგორც დიდი ნაქსოვი, თეფში ნაქსოვი ხალიჩა, ისე დავლოცო, დავლოცო მისი თავადა, დაგლოცო თითოული თქვენ თაგანი და დე ეს სუფრა იყოს თავადა მთელი საქართველოსი და დე ქალდეა წაუდგეს სამშობლოს სიყვარულს, გაუმარჯოს სამშობლოს სიყვარულს. გადმეულა ხალხი და უჭორო შენ საყვებელქა და მოიკლავ მოღალატეო მაგნატელ მდგარს, ცისფერი გაქსვალები და თავად გაოქარ ზღვარს. ჩვენი აღმავალია ვერ შეაჩერებს ვერავინ მზაზე, ხელი შევშლენი და იცენია ამას ამოწმებს სინათლეცა.
აკადემიკოსები. იო. ჩვენ დღეს გავეცით დიპლომები. ნამ თვითონს გაიცემა დიპლომა, თავარი მიღება და დიპლომი ეს უკვე ტექნიკური საქმე და მინდა ის თვითფასი ახალგაზრდები აგეროსგან ბატონი ქოჩარ ბატონი ირაკ და გიორგი მერე იხამი კიდე ერთის ფლაგავზე კიდე ერთი და მინდა მაინც ქალბატონი ციცოზი დაიწყო მოულოსო ჩვენი აკადემიის აკადემიკოსობა მართალია ბატონიო ფული არ არის ფული ფო პარა გვესწრება ფოლის გერდება და ყველაფერი კარგად იქნება ჯანთელად ვიყოთ ელად ვიყოთ ერთმანეთს პატივისებ ერთმანეთი დავაფასოთ და მერე ყველაფერი იქნება კარგად მე მინდა ქალბატონიცის მოულოცო ფერგადონი აკადემია და კოლა ანტერიკოს და რა თქმა უნდა გოგო გაჩერდა ადობა დიდი იოსო ქალბატონიცო ქვენ ქართველი წერლების კარიადიკი დავწერე კარიადიკი არეგო დინება კარიადიკები იყვნენ ქალბატონები რომ გამდება ეს შეროდეს დასას აი საქართველოს ქართული წერლების და მინდა სიკეთე მოგესურვოთ, სამხედრო მოგესურვოთ და ჩვენთან იყავით. ებრაელ ვერსიან შევდგავ მეგობრობით, არ წაგებ ას მეიგებ რა, ჩვენთან მოიგებ პერონები, ჩვენ кайხავთ რა და ვიცი, ასი წელი ყავი ყელიან და თქვენ სხვა ნატიფა გაქვია, აკადემიკოსი ხალი მაინდამენ ბევრია საქართველოში. ფონდა ყველანაირად გაზრდება ის ბურუსაროსის აიდა ხოლმე თხილისური ფრანგი გამიგოთა ერთად მოდი კარგად დაგეხოთ სიეთე სიყვარულს და დიდ ჯანმრთელობას გისურვებთ მეორე გახდათ იმიერეს პრეზიდენტი გახალი იმიერეს პრეზიდენტი და კელიზარი იყოს ამამარი იყო ან ზა იყო ან და ეგენი ვასარი ჩენი მე მინდა ამ ახალგაზრდა ბიჭებს მეგობრებო ბატონო გოჩა აი ესენი არიან ჩვენ არ გინახიათ ის ჩვენი ფილარმონიასა და ჩვენ კაბინეტში გეკნებათ ბატონი სადა აჩვენი მაგას ჩვენი სადა გადაგიერეთ შენ მას დაჩვენი აჩვენი ნიშნულობას რაც შემდება ის ჩვენი სიკნება ეს ახალგაზრდა ჩვენ ბატონებო გოჩა ჩვენ ვარ ასე ახალგაზრდული და ადამიანი ადეკვატური სტაბილური პროგრამა აგებიან ეს ახალგაზრდები 36-37 წლის და იმდენ საქმეს შევია ეროვნულ საქმეს არა იმიტომ რომ ჩემი მუზეუმს გაგერე მუზეუმი ამასთვის რა არის 30 სართულიან 50 სართულიან შენობებს აპროექტებენ ერთადერთი მეტოქე ყავს გიამადელია ეცი ხუცუ და დაარჩენა თბილისი მარტის არაყავს ბადალი და მინდა სიკე გამოგესურვო ბევრი შენობა ეს ყველა სეკუნდი შენობა ჩემი არა ეს არქვენია ჩემო იზა ჩემო ირმა ხალბატონო ნანა ის ყველასი იმ ნანა ის იროვის ნანა დუმბაძე ეს ნანაცი რა გაზრდა გოჩახო ახლა გასვლიდო რა შენობა მოციოთახია ზევით თქვენი გასაღებით დაიზვერეთ ის ჩემი მიშველებია ელას გააკეთებენ თუ გოჩი დაგლეს და კაი კამანი მიმაყოლოსე ღვინო არის მოჯალესი არის არაკი არის ბატონო და მეტი სამწუხაროა რაკნა მეტი ამეგრელებს ბატონო გასვლის ლიტერატურული საღამოები გაკეთდება გაკეთდა აქედან ჩავლენ ხალხთა ის დაიზვენებენ დაიზვენებ სისპილას არის უმალესი ადგილი ხობისხალია აქეთ ხეა უკეთესი რა უნდა გაგი უკეთესი არაფერი და ძირფასი აი ნახეს კარგად იყავით ჩვენზე რა სიკრება ბატონია ბატონია დიხეთ და ბატონი აი ამ კასმა გაგვაძლეს ახალგაზრდების ბატონია ბატონი იყოს ამ სათავეში აი ამ შენობის მერე შეიძლება 20 საფულიანი შენობა ხალბატონებო 20 საფულიანი სასტუმრო ირმა აბდან ფერზე შენ მესაუბრე რა დიდი მე რა გასაუბრე არის ჩვენ მესაუბრე და მე რა ვიცი და რატომ მოდით მე თქვი ხარდეს ამან და რეკორდი თუ შენ ზეა შროიცინი ზეგერე გუმბაზე და მისი გერდი დროზის პოეტია ის იქნება ყველას არცერთი არ წაიგეს მაგას იმაში ჰიტლერ ბატონ მოსკოვ ზურგზე მოიგე და ბერლინში რა დაიგო ჰიტლერმა ბერლინში არა ვერ დაიგო იმას ამ ინჯი ხასიათს ეს ყველა სიკნება ჩვენ ჩვენ და ეს
გაგიმარჯოთ ბიჭო. აი, აი, აი. დამხელოთ ბიჭო. გეძლოთ ჩვენ დაიმარჯოთ. სპატაგები არ ახალ ჩვენს ძარში 25-ი, 36-ი და 37-ი იყო პუშკინის რაცი წელი გავიდა 26-ის იყო ლერმონტოვი და ბარალაძე. საბაო დროგა. ხარიკა შვილი ორონის შვილები ხარ. აი ოჯახი და მე წავიდე გეოგრაფია რა ჩემი ლექსები და კულტურა რაღაცა. გამარჯვებით დიდი მადლობა ორი. კიდევ ვინ იყო გადასა და მე ხარ. გენერალი მიიღე იმდაზე ჯარის სარდალი მაგალითად. ვერ მოახერხა. მოსლა ქორდაში ქვეყნის წარმომადგენელი სოფიოპალდა წარმომადგენდა ამიტომ ვალიმო აბრალავას უნდა მოსულიყო აბრალავას რემოვიდა ყადაისა დაყალიბული ხალხია დიდი ხალხია წენგლებში და რაფნა და მასში ვარამიას უდა ვარამიას გახდა ის უდა და და იმანდოგა გააცილეს სკოლიდან იმან გააცილა მასაჭენ მეძიეს და ბარებას ერთმანეთს შეხვდებით ერთმანეთს მოუსმინო საბადა ვიტყვის ბუზის კაფენის გარდა სხვა არ უნდა ისმოს ახლა. ამიტომ ბატონო კოლეგი ძალიან კეთილი დიდ საქმეს ჩავეჭიდოთ. და ამ საქმეში ამ ორ ახალგაზრდამ მიიღო მონაწილეობა. თქვენ ნახეთ დარბაზში თუ რა ნახაზი იქნა წარმოდგენილი. ეხლა მარტო ნახაზზე და ნახაზზე კი არ არის ლაპარაკი. ამათ ჩვენთან ერთად ერთი წუთი. ამათ ამ ახალგაზრდებს ჩვენთან ერთად მოუწევს იქ ხობის რაიონში მრავალჯერ ჩასვლა. მრავალჯერ. იმიტომ რომ თუ არქიტექტორი არ დაარია თავზე ის ისე ვერ აშენდება. გამიგეთ? მე ეხლა თქვენ თვითონ აღარ გადაშიათ ამის გამოცდილება, მაგრამ ეს 60 სახლი მაშენებული უფასოდ ისიც. მაგრამ იმ დროს კომუნისტური პარტია იტანდა იმას. ხოდა რატო ამბობ ამას? ეს ჩვენი ახალგაზრდა მარტო ჩვენი წევრები კი არ იქნებიან. მე ამათ ვთვლი ჩემი ძვიშვილება, ჩვენ მზადა ვარ სადოქტორო. რა ვიცი თუ კიდევ და კიდევ მეტი წარმატებები ვუსურვოთ მე ეს ძალიან გამიხარდება და ჩვენ თვითონაც ალბათ მოგვიწევს ამათან იქ მისვლა ამათ სამუშაო ოთახში და ხარეთ რომ გაკრული იქნება დაფაზე აკადემიკოსები არქიტექტორი აკადემიკოსები ამიტომ შეიძლება მეთქვით მოგილოცა არ ვიცი მე თვითონ წელს გავხდი იანვრის თვეში ამათ მარიჩიეს გამიგე და მე ჩემი თავი მიმაჩნდა სწორა გავუგოთ ერთმანეთს სწორა გავუგოთ 57 იურიდიულ ლექსმა დოქტორი ვარ პროფესორი ვარ რამდენი სამსახური არ გამომიცვლია გამიგე და ეს აკადემიკოსობა არის ამაზე უფრო მეტი რა ჩაგუტყვი გამიგე და ეს მე თქვენ ამას მოგილოცავ. ერთი წუთი ბატონო ჩემო. ხო, დაჭერთ ეხლა გასულ. ერთი წუთი რა, მომისმინე. დაჭერთ ერთი, დაჭერთ. მოუსმინოთ ერთმანეთს. აქედან გამომდინარე, მე ერთი ლექსი მინდა მომისმინა. ვისაც უყვარს საკუთარი სამშობლო და მინდორველი, ვინც არ უნდა იყოს იგი ფინელი თუ ინდოელი, ვინც გლეხია, ვინც მუშა, ვინც სიმართლის მძებნელია, საქართველო არ უყვარდეს ყოლა შეუძლებელია. კიდევ უფრო იმოძიდე საქართველო, კიდევ უფრო ბევრი შვილი გამოზარდე სასახელო, კიდევ ერთი რუსთაველი, კიდევ ერთ ხელა ამღერო, შენ სიხარო, ჩვენ გვახარო, გამხდევდე და გაგვამხდევო. გელარება საქართველო, შეიძლება საქართველო, გაგიმარჯო საქართველო. ჩინავდე კომპიუტერში და ის ამბობს რომ
დიდი პატივი აქვს მე საზოგადოებაში გაწევრიანება და ისე დაგეგმეს. კაი, ყველა დიდი კაი. ნამდვილად მოგოს უყურავს ესე მსაბის. აი რაც ვისაუბრეთ, წარმატებები ყოფილიყოს ფრისკა. ფრისკა რა ყოფილიყო სამსახურეებზე. აი ამ მუზეუმია რაც იქნება ყველაფერი ამ საზოგადოებას არის. რასაც დაიწყეს ყველაფერი ფრისკა არის გამოსულა და დაწესილო. ძალიან დიდი პატივი დაგეცა შევდი. აი ამ შეხვდეთ მაგას. აქ არის ის სული, რომელზეც ქალბატონი დედისა ბრძანებდა. ნამდვილი სული, რომელსაც ჰქვია ქართული სული და რომელსაც მეორენაირად ჰქვია სიყვარული. ასე რომ გეგებები, გაშლილი გულები, მოწადინებული საიმისოდ, რომ ჩვენი მთვარე ბრძანებს ურთიერთა სიმძიმე ამბობს და ასევე ქართველ ჯოანი ქრისტესი და კიდევ და კიდევ ვისურვებთ იმას, რომ დაიხოპილიყო ძალიან დიდი საწინდარი ისა. აბსოლუტურად. აბსოლუტურად წერს სპირტიანი გავუკეთებ. Алло. Иесо чем? Винаха. Жамтасвис акси. Манци сетва. Цаземетия сумке. Маш момамалма. Шесаведрелма. Библиотека. Кадагебазе варда. Халисвис даукашва. Кадагебу дами. Ана проблема. Сумча. Дами. Валда. Халис дами. Yeah.
სიხარულს პირდირებასა და გამართებას. ბატონი ამ ასიტომეულის ხელმძღვანელი ხმერთმან უმუშია. და სპირტიანი გააკეთე, ხოიჩი რომ მაინც ბატონი ვაჟა ნიკოს რიდან ასიტომეულის შემდეგ ვენახოთ და გვხრძელებინოს მარა. ეს ჩვენი აპორა. აპორა რა არის ქართულად? საყრდენი, ედი, დამი, ხოდა თქვენი ხელმძღვანელობით ყველას გამოცხადეთ, შემოგარგებო? ამინდო. ყველას გამოცხადეთ სიხარულს, ბედნიერებასა და გამარჯვებას. დაბადება, დამიწება, გატენება, დაღავება, თეუბები, ძეუბები, ქორწინები, აბათები, ყველა ერთი ვინაიდან ხდება ქვეყნაში წარავარა, ვინაიდან ამა ქვეყნაში მხოლოდ ზეცს არის მარად, ვინაიდან მხოლოდ ზეცს, მხოლოდ ჯვარიში აბერდა, მხოლოდ გაიხარე დაჩითა და ზურაბით აი რავალ ჟამიერი დაუგრეთ ამ და აბაულა დაუგრეთ ერთ-ერთი ეხლა ყველაფერი ორი ვერტად იქნება სამი ვერტად იქნება აი იგივის დაუშერდა რა ცნობა
ყველას, ყველას რავის პირველში. ისე მინდა თქვა, რომ რაღაც პირველად შეხვდით ჩვენ ბაცნობას გავმარჯოს, დაგვიწავთ. ბედი ყოფილიყოს ყოველი ჩვენი შეხვედრა, ყოველი თქვენი თავშეხვრა. ეს რაღაცა მიზნები, იდეები, რაც გავთ, რაც გულში გიდეს, საბჭოთა სიყვარულით გამოწეული ყველაფერი ესე ყოფილიყოს, როგორც თქვენ ჩაგიფიქრებიათ და ეს ოჯახებთან ერთად ბედიერება, სიხარული და ყველაფერი კარგი ქონდეთ. ძალიან გამიხარ და მე სიამოვნო თქვენთან შეხვედრა. დიდი პატივია, ცოტა უხერხულიც კი ისეთი რაღაც, ისეთი ასე ვთქვათ, რაღაცეები ჩამოვითვა და ზემოთ რომ ვიყავით და ერთმანეთს რომ ვიცნობობით და რაღაც ძალიან კარგია და მოდით გავევიყავთ. შემოძიებაცებო ბატონო, აგერზელი ახლა ეს ჩვენი სტუმრები ამას მას მიძიერებ. არა, ჩერ, აუროთო ჩუდა. ვინა? რატო გასო ყველა მაგრილზე ზერფერეთ ამორი? აზორი, ბატონო, მე გადიხარ. გუში გადაწყო, ხარ მარტოლე გურავეც. შენ გადაწყო, გუში გადაწყო, ბიჭო, გადიხარ და დავრობო ჯანმრთელობის პარტია და აი ხარ დავრობო 100 სერტიფიკატი არ მოაქვს თორე ახალ გორდა ძოდუა და ისე დიდი კარბონი დიდი ქსელის და ყველა ძალიან დიდი ხანი როგორც ძალი საქართველოს არასწორი ხელო ახალგაზრდებს თუ სხვადასხვა რა თავისი ხელზე რა უნდა შეგვიძლია და დღესაც მისდიე შეკრული კონტროლი მე არამო დაბრუნო წლების განმავლობაში კულტურის საფუძველი იყო ხოლმე იყო ხელმძღვანელი ბერძენიშვილი და დასკაფული ჩვენი დათიკო მოკიდან ბანა დაბრუნო იყო მაგიფატელი და თურმე ქალაქში დაბრუნდა ციცო ერთი საფერდელო და მე მე უნდა აი საფერდელო და აბა დავზარდით ეხლა ეს ახალი ამინა უკვე საფერდელო მე ყადავ დანა აი მეორე მასზე აი ახე ჩვენ გადაღებული ეკლესიის ნიმაში შესიოდე და ის ვიდა აკადემიკოსები და ჩვენ ეკლესიის ნიმაში აბა დაავზო აი როდესაც ვარ დიანიკი გიორგის ალა თელავის საპატიო მოქალაქე წოდება ჰეი ეს შემოგდება უნდა ჩავიდი თელავა ბატონო აზომა ეს ისე გააკეთა აი ვინც ბატონო საუ ბატონო ამერა დაგო ვისარგებლე ხოლმე სპეციალურად ბატონო ვაჟას ჩვენს პრეზიდენტს რომელიც ყველა მიმართულებით აკეთებს სიკეთეს ჩენს ოჯახში, შვილებში და შვილიშვილებში. აი ასეთ სიკეთეს სამსახურეო ბატონო ვაჟა. დიდი მადლობა ბატონო ვაჟა მიკროფონზე. დაგლოცავ ბატონო, დაგლოცავ. ჩემს ნაში სამადრეთა ეს კანტონი გერმანია. სიკეთე მოიშალა ბატონო, თქვენი წალობა და მოუშავდეს ერთმანეთს. გერძელი იყოს მეფე გიორგი, გასო გერძელი. ჩვენ ახლა
მაკადონსკი, კარგად იყავით. ერთი თამამდე თანამდებობა მე არა მაქვს. შენ ხარ ბიზნესის არაფერი არა მაქვს. აი ჩემი ძმა. ახერ ადრიადია ჩემი ძმები, აი. მოდი ძმობას გავუმართოთ, ერთობას გავუმართოთ. ჩემო ნიკო, ავიდა. შენთან ერთად და ჩვენთან ერთად ყველას გაიხარეთ. აბა ვახტარ, აბა ლაზარი, აგერტი მომღერები, მოცემოები და ყველა და ყველა. ყველა ცერთა გამიმარ. ჯოს. არის ასეთი. ჯოს, ჯოს. ერთად, ერთად მის. ერთად მის. იბაცა, მოგა დაგმოწო და რა გაძლიერო, ალალიო ფენზე. სიკეთე გახარება ისო. შეხა უკდა ვიტრო შაღა ლეგენდა, შეხა დოკუმენტალური. იბატონ. უი, აზორ, აზორ, მარცხა მოდი. დიდი მადლობა. მეგონი. მეგო, მეგო, მარცხა ტრანსპორტი. მოდი, არ ჩემივა, თამადა. აბა დაუბოჩკი. ბატონო ვასილი, ყველი იმედი ფოტოები რომ გადაგიღოთ იქ რომ მივიდან. ბატონო გელო. ბატონო გელო. იქ რომ სურათები გადაგიღოთ. ბატონო გელო. ბატონო. აბა ჩიკასკენი. კავიტანო სამი. ოღონდ დაცემდია და ყარავა. გელოდი. კარგად იყავი გელო. სურათებიდან დაცემა სამო. გადაგვიღეთ კაცო. აბა სიტყვა გადაიღე. ბატონო ვალა. ორგანიზე დაჭერს რა. არ უნდა კარგი გელო დაჭო. ვიღასა და დაჭერ. კარგად იყავი. გელოდი. გელოდი ოსი. შენი მოხდეს ანზარი მოხდეს. აზორი მთავარ როლში. ბატონი ანზორი. ნი ვარ აქ სუბიექტი. ნიკოლაი ვარ მე. კი, კი, კი. და ოჯახი და შეიძლება ერთი ვარ. ოჯახს გაუსწეს ვარსკვლავ ეს ისუიათია. მე ათხალი ვარ ბატე და რა შეიძლება. აბა რომ ჭირდება რა ათხალი ვარ. არა, ბატონო. მოეფერე მას ივანიშვილს. მეი ოქეს ვერდი აღარ გესურს. მე დაიბეჭდი. გასწინა ვარ ხონა გასიქთი გას. გამომარჯოს ხა. ორასი მილიონი ჩაგერიცხადე. კიდე ენდური. ორასი მილიონი ჩაგერიცხადა 200000 ჩაგერიცხადე. ორასი მილიონი ჩაგერიცხადა. ა ეს მასაც. ცოტა დააგერე რა. დააგერე. ადოვასა. გურმა გაიმარჯოს. ჩვენი აკადემია სამდოპოლოს პრეზიდენტობით დიდი შერეგების სათავეში აუ ცირ აბაგაზა აჩომ რეცი გასა ხაზეთის ეს გმირი იქნება მე სახლი მაქვს იმას გუმისტაში კაც ხიტან სახლი მაქვს ორ საფერე ისა ეროვნული გმირი იქნება აბარა აბა ეს ხო ეროვნული გმირი იქნება საქ თუ ამას მოახერხებ რა მოახერხი რატომ დავა გაგებია გუმნია მაშინ ეს ეს არ ნახებასო ბატონო მაშინ ჩემი სახლი ასე ეს ქაღალდი გამოგიწევს ძის მეზობელს არ შეგული სამჭიაში და ოთელი სანაპოშა რუსებთან არის ეს ძელებურა რო სილს ოთოვიტე თანავაკეთ და სპონტა საქართველოს როგორია რუსეთი ჩვენ რუსეთს არ უშეჩავს მაპაკი ეხლა თქვენს მინდა ერთი წუთი როგორ დავამთავრო ეხლა ჩვენ სოხუმები ვინც არ ვართ ახლა ჩვენ რომ ინდივიდი ვარ ჩემი ძმა ძმა შემირი არ ადამიანია სამთელი უნდა დავათო დღეს გავაკეთებ შენ რესტორანში სამთელ სამთელ დღეს იცოდე მიდიან და ხალხი ჩემო. აი, რუსი ხალხი დაამარა. არა, ის ისაა.
ქართველებში განა ცოტა ყველა იჩეთი რაღაცას სიცოცხლე გამიხანდება ბაჟერები ეს ყველაფერი ეს ქართული ეს სიშიგ ბიზნესი ქართული სული ასე როგორი მანონი ნოლოს გასაღები ბიჭები მიზა ჩანა სულიერი ძმები ვერა და ვერ მოდი აი გერიო არ დაშლას არ დაშლას გამოგდა რა ერთი ან ცხოვრებას გასაღები ეს ყველა უნდა გაიგოს აფხაზმას, რუსმანს, ოსმანს და ადამიანებს. აი ხარე, აი ხარე, ბატონო. აზორაბია. უნდა მიწოდოს კარგი სიტყვები. აი, აი, საჩუბა და